მოგესალმებით, რადგან ქორუმი გვაქვს, დღევანდელი კომიტეტის ხდომას გახსნილად ვაცხადებ. დღევანდელი კომიტეტის დღის წესრიგი საკმაოდ დატვირთულია. Გვაქვს 9 საკითხი განსახილველი. Პირველი საკითხი ეხება საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილ პროექტს, საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებებს. Წარმოგვიდგენს ქალბატონი ნინო ენუქიძე, ეკონომიკის მინისტრის მოადგილე. Მეორე საკითხი წარმოდგენილია საქართველოს 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონის პროექტიდან თან დართული ქვეყნის ძირითადი მონაცემებისა და მიმართულებების შესახებ 23-26 წლების დოკუმენტი. მომხსენებელი იქნება ბატონი გიორგი კაკაურიძე, ფინანსთა მინისტრის მოადგილე. Შემდეგ საკითხი წარმოდგენილია რიგი დეპუტატების საკანონმდებლო ინიციატივის წესით მომზადებული კანონის პროექტი საქართველოს ადმინისტრაციულ სამმართველოთა კოდექსში ცვლილებები, რომელსაც წარმოგიდგენთ პირადად. Მეოთხე საკითხად წარმოდგენილია 25000 ამომრჩევლის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი საქართველოს ადმინისტრაციულ სამმართველოთა კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ კანონპროექტი, რომელსაც კომიტეტი არის დასკვნის მიმცემი. მომხსენებელი იქნება ამომრჩეველთა საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენელი ბარტონი გიორგი ჯაფარიძე. მეხუთე საკითხი წარმოდგენილია მესამე მოსმენით განსახილველი კვერეთის აღკვეთილის შექმნისა და მართვის შესახებ საქართველოს კანონის პროექტი, რომელსაც წარმოგვიდგენს ბატონი თომა დეკანო ეძე, დაცული ტერიტორიების სააგენტოს უფროსის მოადგილე. Შემდეგ საკითხად, რომელსაც ასევე ბატონი თომა წარმოადგენს, წარმოდგენილია მეორე მოსმენით განსახილველად ტანასა და თეძამის დაცული ტერიტორიების შექმნისა და მართვის შესახებ საქართველოს კანონის პროექტი თამდევი ცვლილებით სამმართველოთა კოდექსში. მეშვიდე საკითხი წარმოდგენილია პირველი მოსმენით განსახილველად ნუგზარ ზაზანაშვილის სახელობის სამუხის მრავალმხრივი გამოყენების ტერიტორიის შექმნისა და მართვის შესახებ კანონპროექტი, რომელსაც წარმოადგენს ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო დეპარტამენტის უფროსი ბატონი კარლო ამირგულაშვილი. Მერვე საკითხად პირველი მოსმენით მოვისმენთ ბატონი თომა დეკანოიძის მიერ რაჭის დაცული ტერიტორიების შექმნისა და მართვის შესახებ საქართველოს კანონის პროექტს. Და მეცხრე საკითხად განსახილველი იქნება მოქალაქე ზურაბ მუშკუდიანის მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება ქვეყანაში ბრაკონიერული ფაქტების აღკვეთისა და ბიომრავალფეროვნების შენარჩუნებასთან დაკავშირებით. ამასთან ბატონი კარლო ამირგულაშვილის თხოვნით თუ კომიტეტის წევრები თანახმანი იქნებიან, მეშვიდე საკითხი განსახილველად იქნებ გადმოვიტანოთ სახელმწიფო ბიუჯეტის განხილვის შემდგომ. Თუ შენიშვნები და კითხვები არ არის, გთხოვთ რომ წარმოგენილი შენიშვნებით უყაროთ კენჭი დღის წესრიგს. Ძალიან დიდი მადლობა. შესაბამისად გთხოვთ ქალბატონ ნინო ენუქიძეს, რომ წარმოადგინოს ცვლილებები სივრცის დაგეგმარების კოდექსში. Ამ კანონპროექტთან დაკავშირებით კომიტეტი დასკვნის მიმცემია. მოგესალმებით. Პირველი მოსმენით წარმოგიდგენთ საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურულ და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებებს. Ცვლილება არის მარტივი, პროცესის გამარტივებას ემსახურება. 151 მუხს ემატება მე-16 პრიმა, ახალი პრიმა ნაწილი. შინაარსი მდგომარეობს შემდგომში. იცით თქვენ, რომ დღესდღეობით ქვეყანაში მოქმედებს დაახლოებით 35-მდე გენგეგმა, რომელიც არის დამტკიცებული კონცეფციის გარეშე. Ახალმა კოდექსმა 2019 წელს განსაზღვრა გენგეგმების მიღების პროცედურა, რომელიც შედგება ორი საფეხურისგან. პირველი არის კონცეფციის მოწონება, დამტკიცება, განხილვები. მეორე არის უკვე თვითონ გენგეგმის მიღება. ვინაიდან არც ერთ ამ გენგეგმას არ აქვს კონცეფცია და დღევანდელი მოქმედი რედაქცია კოდექსისა აღნიშნავს, რომ აუცილებელია ნებისმიერ გენგეგმაში ცვლილების შეტანის დროს მოხდეს კონცეფციის ცვლილება და შემდგომ უკვე გენგეგმის ცვლილება. Და ვინაიდან სახეზე არ გვაქვს ეს კონცეფციები, ამიტომ მთავრობის ინიციატივა მდგომარეობს შემდგომში, რომ პირდაპირ პირველი ეტაპის გაუვლელად საჭიროების შემთხვევაში, როცა სახეზეა გენგეგმის ცვლილების აუცილებლობა, მოხდეს პირდაპირ გენგეგმის ცვლილება. აი ეს არის შინაარსი და გთხოვთ დაგვიჭიროთ მხარი. Ანუ დღეს რომ გვინდოდეს ნებისმიერი არსებული გენგეგმის ცვლილება, რომელიც წესით და რიგით დამტკიცებულია, გვიწევს მაგალითად ბაკურიანის მაგალითი, რომ მთელი ბაკურიანის კონცეფცია უნდა შეიმუშაოს მუნიციპალიტეტმა ან მთავრობა და მხოლოდ ამის შემდგომ იქნება შესაძლებელი ცვლილება. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, რაიმე კითხვები ხომ არ არის?
Sau nu mi-am cărtic. Iți cuan dâhul bitera rău de nu bici documentele sau barim tot vada să cum am îmi Investițiile au fost obișnuite, dar am niște lovani, iar muhtes adaptireba, da, culileba, da, amito, au ieșit 20 de lire, maxima urat, cu el a este documente și au zilot, da, mă uit la ce s-a va misobiș. Ca să gebiu, da, bună privitsari, rodit cam dolba, iceleba, da, martalele, tot hal documente, iar gen gegma, old culileba, pe cahte, pe sacir, da, puce, i kneba, ta uidan, concepții, scheteba, ubrod, ai 20 de Imi tot era ro dușat vermoistele bandra gata. Odată ce crăt celit, s-a tămășoare, băgut spălat kit crăt. Îmi trebuie celba mă uite sot zdarva celit, dar mereu vigat să mă idee gada avă. Dosta ei s-a tăcut horgat bolți. Ați bolți să conurul obis parglepsi. Și nici nu a găcne băda. Imi stă mi-a găt practica și mă zângar gat mes misro. Purtăză schuanele tăiată practica și oportunia. Să gătim bis. Gipasudat, ca nu ai, tu ai nici tu zogatat concepții de gengeg mișemușa, e baris, talian, hangzlui procese, anu, celic adnahevari minimum cirdeba, a se utcuat, am strap režim și oela peridroula trugan horțiel, deci, achidan gamon dinare ikna, logicurat, esuada arebuli, anu, ertobliuat, am culile beps, verz tauroba, da, verz municipalitate, verșed zlebenda, achidan gamon dinare. Normaluri mușaobis periodi, gengeg mă șcirdeva, isit cu el, da, hlobitori. Prometiți, tu tenderi proces ca vitualiți. Arkit, kit hobi homara riskide, salin didi matluba ca o tonino, matlub, salin figan hilulia. Radgan, baton Gheorghe Cacauridze, tot ai Guianeps, mașina Davidet, meșute sakitse, baton Carlo Amir Gulașuls, Tovrom, Armuat Ginos, meșute sakitri, Romelice Heba, Sadz Comitet, iar Sadz Amponi Comitet, Piruali Mosmenit, Kansahilul, Kano Project, Nugzar Zanșuli, Sahelobis, Samohis, Bravo Hrvi, Gamohenic, Pis, Teritorii, Shekim, Sadam, Artuș, Sahel, Tot baton Galo. Mogesalm, bit, Taurubis, Sakandevlo. Inițiativa Sarmogidgent, Nugzar Zazanașuli Sahelobi, Samuhis, Pravarul Gamukanebis, Teritoris, Șekmise de Martuișe Saheb, Sakartolos, Canu Proiect, Estațul Teritoria, Cuen Mogesene Batrom, Cuen Ertidan, Otri Categorii, Chatulit Coax, Dațul Teritoriei, Cuenașin, Akrzalebis, Erunul Parkebis, Akvetilebis, Bunebis, Seglebis, Sahit Tumca. Am categoriit, da, am partobit, am sahit pirul latic puneba sa cartoloși, da, sul teritoria, igim de bareops, de duplis ca municipal de administrație, sazgrepsi, da, paravs, este sa gamuna clisoșeb duhova sa cartoloși, realobistuis, ahbetis municipal de tis, sa cutrebis, miceps, ogundas de duplis ca municipal de tis, administrație, sazgrepsi, este bamisat, gadați că darom, am ahal da, sul teritorii, șekmistuis. Romlis sunt tavrese mizani țari sa cartoloși, ertertiu elaze bolodroista, vidrodi damoki de blobis ardgeni șemdeg, miștelovani, procesis, conservațiului procesis, curțicis ardgenis, miznit, adresatus oras individzemeț vitulit, sa cartolos, Azerbaijanis, taurobastan, da sa cartolo, germanis, taurobastan, activul tanam șomlubit, esaris, șeilibait cu astransa, sa zurtanam șomlubit, spirul magalit, sam teritorie vze, Ziri s-a dat este partobebi moițavs zamtri sadzoreps tușetis mețuhare obistuis, da, gamoir ceva, gansa cu trebuli, ornitopaunit, aiam ori miznistuis, ertis pchriv, biom raul peunul obistatuis, da, me ores pchriv, am sadzorebis mtgradi, martuis uzunul opistuis, șemdgomși, inițiri da store des proiecti, sakartoloși, პირველად მოხდება ისე რომ ერთის მხრივ მუნიციპალიტეტი მეორეს მხრივ თავად დაცული ტერიტორიების ტერიტორიული ორგანო ვაშლოვანის ეროვნული პარკის სახით გაუძღებიან მის მართვას რაც ნიშნავს რომ კანონახსრულებისთვის კამპროექტით განსაზღვრული არის რეინჯერების დამატება
რომელიც მიკუთნებული იქნებიან ვაშლოვან სტაციულ ტერიტორიებს და მეორეს მხრივ ბიომრავალფეროვნების მონიტორინგი და ეკოტურისტული სერვისების უზრუნველყოფა და მართველობა იქნება მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის ქვეშ. Დამატებით ვიტყოდი, რომ ეს იქნება ასევე პირველი დაცული ტერიტორია დაახლოებით 13200 ჰექტარზე, რომელიც სახელობით იქნება საქართველოში, ესეთი სახელობით დაცული ტერიტორია არ ქონია და ცნობილი ქართველი მეცნიერის, საზოგადო მოღვაწის, ბიოლოგის, ეკოლოგის და პიროვნების, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის 90-იანი წლებიდან ჩვენ ქვეყანაში უნიკალური დაცული ტერიტორიების შექმნაში, აწ უკვე გარდაცვლილი ბატონ ნუგზარ ზაზანაშვილის სახელი მიენიჭება. Ერთი დამატება, რომელიც მოგეხსენებათ, რომ ეს არის დელეგირებული უფლებამოსილება, ბიუჯეტთან დაკავშირებით ჩვენ წინარე განხილვაზე წარმოადგენთ შეთავაზება, ვინაიდან პანდემიამდე პერიოდში დაიწყო კან პროექტზე მუშაობა და ბიუჯეტის შესაბამისი განისაზღვრა, რომელიც თან მისდევს აღსასრულებად ახმეტის მუნიციპალიტეტს და თავისუფალი დაცული ტერიტორიების აგენტოს, მცირედი კორექტირებები შევიდეს თანამდებობრივ სარგოებთან დაკავშირებით და გაუთანაბრდეს იმას, რაც აქვს დაცული ტერიტორიების აგენტოს სპეციალისტებს, რაზედაც არ ყოფილა წინააღმდეგობა და მე მგონი ეს მცირედი ცვლილება გაათანაბრებს, ასე ვთქვათ, ამ პროცესს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ კარლო. მე კითხვები ხომ არ არის? ბატონ კარლო, კომიტეტის სახელით ვიტყვი, რომ ჩვენ აბსოლუტურად მხარს უჭერთ განსაკუთრებით იმას, რომ მრავალმხრივი გამოყენების ტერიტორიების შექმნის დინამიკა არის ძალიან მზარდი, რა ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარებისთვის, ზოგადად დამოუკიდებლების შეცვლისთვის ბიომრავალფეროვნებისადმი, ასევე არ შეიძლება არ აღინიშნოს იგივე ქურციკებთან დაკავშირებით მდგომარეობა, რომელთა გამრავლება ხდება აღნიშნულ ტერიტორიაზე ადამიანის ჩარევით, რა ძალიან მისასალმებელია. და ბოლოს ხაზგასმით მინდა აღნიშნო ჩვენი ღრმა პატივისცემა ბატონი ნუგზარ ზაზანაშვილისადმი, რომლის დამსახურება ზოგადად დაცული ტერიტორიების სისტემის შექმნის საკითხში საქართველოში ნამდვილად ძალიან დიდია. ძალიან დიდი მადლობა, თუ რაიმე დაზუსტება არ გვინდა ბატონ კარლოსთან, გთხოვთ დაბრძანდეთ ბატონ კარლოს, საკითხი განხილულია. რადგან ბატონ გიორგი კაკაურიძე ჯერ კიდევ ვერ შემოგვიერთდა გამომდინარე იქიდან, რომ თავდაცვის კომიტეტზე გააქვს ბიუჯეტის საკითხი, გადავიდეთ მომდევნო საკითხზე, რომელსაც მე წარმოგიდგენთ. ეს არის ცვლილებები საქართველოს ადმინისტრაციულ სამადარყოთა კოდექსში. თქვენი ცნება რთვით აქედან წარმოვადგენ კანონპროექტს. აღნიშნული კანონპროექტის შექმნის მთავარი მიზანი არის ტექინსპექტირების სისტემის ნაკლოვანებების აღმოფხვრა, რომლებიც 2018 წლის შემდგომ, ტექინსპექტირების პრაქტიკაში ამოქმედების შემდგომ გამოვლინდა. ჩვენი კომიტეტის მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში მდგომარეობს იმაში, რომ ტექნიკური დათვალიერების სისტემის ხარვეზებმა არ გამოიწვიოს კვლავ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება, მოვახდინოთ პრევენცია და ასევე ბუნებრივია ვიზრუნოთ ტექნიკური დათვალიერების სისტემის ნაკლოვანებების აღმოფხვრით მგზავრთა უსაფრთხო გადაადგილებაზე. მოგეხსენებათ, რომ კომიტეტთან შექმნილია სამუშაო ჯგუფი, რომელიც მუშაობს ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტისა და მობილობის საკითხებზე. ამ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში, რომელშიც მონაწილეობდნენ საქართველოს მთავრობის შესაბამისი უწყებები, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და გარემოს დაცვის სამინისტრო, ასევე სამუშაო ჯგუფში შედგება არასამთავრობო სექტორის, კერძო სექტორის წარმომადგენლებისგან, ჩვენ ვიმუშავეთ კანონპროექტზე, რომლის ფარგლებში შევეცადეთ, რომ ის ნაკლოვანება, რაც არსებობს, შეცვლილი შემოგვეთავაზებინა. მოგეხსენებათ, რომ ადმინისტრაციულ სამადარყოთა კოდექსის მიხედვით 118 მუხლის თანახმად ტექნიკური ინსპექტირების გაუვლელობა იწვევს ჯარიმას 50 ლარის ოდენობით. თუმცა არ არსებობს არანაირი სანქცია განმეორებით აღნიშნული სამართალდარღვევის ჩადენის შემთხვევაში.
მიუხედავად იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, მხოლოდ გასულ პერიოდში დაახლოებით 230,000 ჯარიმა იქნა გამოწერილი ტექნიკური ინსპექტირების გაუვლელობისთვის და მიუხედავად იმისა, რომ 2018 წლიდან დღემდე მზარდია დინამიკა ტექნიკური ინსპექტირების ასე ვთქვათ, ობიექტებისადმი მიმართვიანობასთან დაკავშირებით, კვლავ რჩება შემთხვევები, როდესაც პირს უღირს, რომ გადაიხადოს 50 ლარი და თავი აარიდოს ტექნიკური ინსპექტირების შედეგად გამოვლენილი ნაკლოვანებების აღმოფხვრას ავტომობილში, იმიტომ რომ მას შეიძლება ეს უფრო ძვირი უღირდეს, ვიდრე 50 ლარი, რომელიც მას შეიძლება გამოეწეროს ჯარების სახით. შესაბამისად, წარმოდგენილი კანონპროექტით გთავაზობთ განმეორებითობის შემოტანას, რაც იმას გულისხმობს, რომ ერთხელ დაჯარიმებული პირი, ანუ ერთნიშნულად 50 ლარი არიზდება, ხოლო შემოდის განმეორებითობა, რომლის მიხედვით ერთხელ დაჯარიმებული პირი სახდელის დადების დღიდან 30 დღის განმავლობაში თუ 30 დღის შემდეგ თუ არ გამოასწორებს და კვლავ იქნება გამოვლენილი სამართალ დარღვევა, დაჯარიმდება უკვე ფიზიკური პირი 150 ლარის ოდენობით, ხოლო იურიდიული პირი დაჯარიმდება 300 ლარის ოდენობით და ასე არის მზარდი ეს სამართალ დარღვევა. ბოლო, ასე ვთქვათ, ზღვარი არის 500 და 700 ლარი ყოველი შემდგომი სამართალ დარღვევისთვის, რაც ფიქრობთ, რომ იქნება გარკვეული ჩამკეტი და შემაკავებელი ეფექტის მქონე ტექნიკური ინსპექტირების სისტემის გაუმჯობესებისთვის. ამასთან ამოქმედების ვადად გთავაზობთ მე-60 დღეს აღნიშნული კანონპროექტის და კიდე ერთი დეტალი გამომდინარე იქიდან, რომ ავტომობილების დაჯარიმება ტექინსპექტირებასთან დაკავშირებით ასევე ხორციელდება კამერების მეშვეობით, რომლის შედეგად აფიქსირებული სამართალ დამღვევზე ინფორმაციის დამუშავებას გარკვეული პერიოდი ჭირდება, ხოლო სახდელის დადების სვადა კანონმდებლობით განსაზღვრულია 2 თვე. ეს შესაძლებელია არ იყოს საკმარისი შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის იმისთვის, რომ ჯარიმა ჩააბაროს სუბიექტს. შესაბამისად, სახდელის დადების ვადას ამ კონკრეტული შემთხვევისთვის გთავაზობთ 6 თვეს. ამასთან გარკვეული შენიშვნები იყო ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში 50 ლარის დადების შემთხვევაში 6 თვიანი სახდელის ვადასთან დაკავშირებით, რასაც მეორე მოსმენამდე ჩვენ განვიხილავთ და დიდი ალბათობით შეცვლილი სახით შემოგთავაზებთ. სულ ეს იყო კანონპროექტთან დაკავშირებით, რაც მინდოდა მეთქვა პირველი მოსმენისთვის. აღნიშნულ საქმეთან დაკავშირებით გარემოს დაცვის კომიტეტი არის დასკვნის მინცემი. თუ რაიმე კითხვებია, მზადოა რომ გიპასუხოთ. კითხვები არ არის. ძალიან დიდი მადლობა. მაშინ ჩავთვალოთ, რომ აღნიშნული საკითხიც განხილულია. მადლობთ. შემდეგი საკითხი ჩვენი კომიტეტის დღის წესრიგით განსაზღვრული არის პრაქტიკულად გაგრძელება ამავე საკითხის. როდესაც ჩვენ დავიწყეთ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში მუშაობა ტექინსპექტირების სისტემის გაუმჯობესებაზე და ატმოსფერული ჰაერის პრევენციის ახალი მექანიზმების შემუშავებაზე, ჩვენ განვიხილავდით ორ საკითხს: ერთი ტექინსპექტირების განმეორებითობის შემოტანა და მეორე ვიზუალური გამონაბოლქვის კონტროლი. ვიზუალური გამონაბოლქვის კონტროლთან დაკავშირებით კომიტეტში შემოვიდა, როგორც გითხარით, 25,000 ამომრჩეული საკანონმდებლო ინიციატივა, რომელსაც დღეს წარმოგვიდგენს საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ჯაფარიძე, თუმცა იმასაც აღვნიშნავ, რომ გთხოვთ ბატონ გიორგი მოგწანდით, იმასაც აღვნიშნავ, რომ პარალელურად პარლამენტსა და საქართველოს მთავრობას არ შეუწყვეტიათ მუშაობა იგივე საკანონმდებლო ინიციატივაზე. უბრალოდ არის გარკვეული ტექნიკური განსხვავებები იმ საკითხებს შორის აღსრულებასთან დაკავშირებით, უფრო მეტად რაც ბატონ გიორგი წარმოადგენს და რაც საქართველოს მთავრობას აქვს მომზადებული და უახლოეს პერიოდში ველოდებით. ყოველ შემთხვევაში ბატონ გიორგის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო, იმიტომ რომ მათი აქტივობა ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ სულ მალე დასრულდება საკანონმდებლო ცვლილებით და ეს ინიციატივა იქნება ამას შემდეგ დავადგენთ. ძალიან დიდი მადლობა და გთხოვთ ბატონ გიორგი. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ჯაფარიძე, ჩემი ქალაქ პლავს მოძრაობის დამფუძნებელი. ჩვენ შევაგროვეთ ერთ თვეში 30,500 ხელმოწერა იმისთვის, რომ ავტომობილის ხილული გამონაბოლქვი გახდეს კანონდარღვევა. რას მოგვცემს ეს კანონი?
პირველ რიგში რა თქმა უნდა მთავარი პრობლემა არის ჩვენ დედაქალაქი თბილისი, სადაც ყოველდღიურად დაახლოებით 900,000 ავტომობილი გადაადგილდება. Მე პატარა სტატისტიკები მაქვს, თუ მექნებათ რომ საქსტატის მონაცემებს ვიტყვი სიკვდილიანობასთან დაკავშირებით. 2010-2020 წლების მონაცემები არის. საქართველოს სიმსივნით დაიღუპა 77,160 ადამიანი, სასწრაფო სისტემის ავადობით დაიღუპა 23,155 ადამიანი და სასწრაფო სისტემის ავადობა, რა თქმა უნდა, მთავარი გამომწვევი მიზეზი არის ჰაერის დაბინძურება და აქვს საკმაოდ ცუდი სტატისტიკა, 589%-იანის დაგვაქვს ამასთან დაკავშირებით. ახლა მოგიყვანთ ჰაერის ხარისხის 4 აპარატის ჩვენს დედაქალაქში მონაცემებს. ჰაერის ხარისხის მაჩვენებლით ყველაზე კარგი მდგომარეობა იყო ვარკეთილში, 172 დღე არ იყო სუფთა ჰაერი. შემდეგ ალექსანდრე ყაზბეგის გამზირზე 204 დღე არ იყო სუფთა ჰაერი და ცუდი მდგომარეობა არის აღმაშენებლის გამზირზე და წერეთლის გამზირზე. აქ 263 დღე აღმაშენებლის გამზირზე არ იყო სუფთა ჰაერი, ხოლო წერეთლის გამზირზე 259 დღე. ეს არის 2021 წლის მონაცემები. Ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა, რაზეც იყო საუბარი, არის ის, რომ ძალიან მარტივად საპატრულო პოლიცია შეეძლოს ავტომობილის ხილულ, როდესაც დაინახავს ავტომობილის ხილულ გამონაბოლქს, გააჩეროს ავტომობილი და მოახდინოს მისი დაჯარიმება, რაც გონია, რომ ზედმეტი ჩარევის აპარატის და თანხის გარეშე მარტივად მოგვარებადი. არსებობს სამი ტიპის გამონაბოლქვი, რომელზეც გვაქვს ჩვენ საკანონმდებლო ინიციატივაში, შავი ნაცრისფერი და ლურჯი ფერის გამონაბოლქზეა საუბარი და ნებისმიერი თითოეული გაფრქვევა, რომელიც არის თვალხილული, არის კანონდარღვევა. ასევე ეს არის კანონდარღვევა ტექნსპექტირების პროცესში და ესეთი ავტომობილი ვერ გადის ტექდათვალიერებას. პრინციპში ძალიან მარტივად, რომ ვთქვათ, ეს თბილის ხარისხის გაუმჯობესებს იმის ფონზე, რომ რაც თავში ვახსენე, ჩვენს დედაქალაქში ყოველდღიურად გადაადგილდება დაახლოებით 900,000-დან 600,000-მდე ავტომობილი და რაღაც ნაწილს აქვს ეს ხილული გამონაბოლქვი. ეს არის დასაწყისი იმისა, რისი მიღებაც გვინდა. პრინციპში დავამთავრე, თუ არის კითხვები. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, კითხვები ხომ არ არის? საკითხი ნამდვილად მისასალმებელია, ამიტომაც კიდევ ერთხელ ბატონ გიორგის მადლობას უხდი. თუმცა აქვე დარბაზიდან ვისაც აქვს სურვილი, რომ კომენტარები გააკეთოს ან კითხვები დაუსვას ბატონ გიორგის, ჩვენ შეგვიძლია მოგცეთ სიტყვა და რომ წარმოადგინოთ თან თქვენი თავი. მოგესალმებით, ლანა ცანავა, წარმოადგენ შინაგან საქმეთა სამინისტროს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ განიხილა წარმოადგენილი ინიციატივა. ანუ შეძლო დაკავშირებით გვაქვს შენიშვნა იმის გათვალისწინებით, რომ აქ არის ვიზუალური დათვალიერების ტესტი წარმოადგენილი, რომის თანახმად პატრულის სუბიექტურ შეფასებაზე იქნება დამოკიდებული აღნიშნული სატრანსპორტო საშუალების გამონაბოლქვი აჭარბებს თუ არა დადგენილ ნორმატივებს. მოგესალმებით, რომ CO შემცველობის ნორმატივები დადგენილია. ამის გადაჭარბება მხოლოდ თვალით და ვიზუალური შეფასებით შეუძლებელია, იმიტომ რომ ამაზე გავლენა ახდენს გარე ფაქტორები, ისეთი გარე ფაქტორები, როგორიც არის ამინდი, დღეღამის ბნელი დრო, განათება და ასე შემდეგ. შესაძლებელია დღეღამის ბნელ დროს შეუძლებელი იყოს საერთოდ აღნიშნულის გამოვლენა. ამიტომ ეს არის მხოლოდ სუბიექტურ გარემოებებზე დამოკიდებული კანონპროექტი, რასაც ვერ მივესალმებით. ფიქრობთ, რომ გამონაბოლქვთან დაკავშირებით აუცილებელი იქნება შესაბამისი აპარატურის შეძენა, რომელიც გაზომავს CO2-ს გადაჭარბებას და გარდა ამისა პირს უნდა ქონდეს ალტერნატიული შემოწმების შესაძლებლობა. ეს კანონპროექტი შეიძლება შევადაროთ მაგალითად ალკოჰოლურ სიმთვრალის დადგენასთან დაკავშირებით. ჩვენ რომ გქონდეს დადგენილი წესები, რომ ამ შემთხვევაში ამის გამოვლენა ხდება მხოლოდ პატრულის ვიზუალური შეფასებით, არ არსებობს ალკოტესტი, რომელიც დაადგენს ეთილის შემცველობა 0.3-ს აღემატება თუ არა და არ ქონდეს ადამიანს მაგალითად ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარების შესაძლებლობა, რაც რა თქმა უნდა არ იქნება სწორი. აღსანიშნავია, რომ ადმინისტრაციულ სამმართველოთა კოდექსით დადგენილია საქმის წარმოების წესები, უნდა ემყობოდეს სრულ და ობიექტურ მტკიცებულებებს. მტკიცებულებების არ არსებობის პირობებში რა თქმა უნდა მოსალოდნელია, რომ სასამართლომ აღნიშნული, ასე ვთქვათ, გააუქმოს. დავეთახმები ქალბატონ მაიას, უკვე მთავრობის ელექტრონულ პროგრამაში ატვირთულია გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს CO2 შემცველობის გაზომვას შესაბამისი აპარატურით. მითითებულია, რომ იქნება კონკრეტული ქალაქები, განისაზღვრება ნუსხა, სადაც უნდა მოხდეს აღნიშნული აპარატებით შემდგომში უკვე გამონაბოლქვი შემოწმება და ფიქრობ, რომ ზემო აღნიშნულ კანონპროექტს უნდა მიეცეს ფსლობა, ხოლო აღნიშნულთან დაკავშირებით დადებითი დასკვნა არ გვაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს. მადლობა. კიდე ხომ არ არის კითხვები ან გარემოს დაცვის სამინისტროს ხო არ სურს? კი,
Madlopa Neli Gorgotadze, garmuzdatsutsia mkhvedobis departamentis uprosi moadgile, mtavari sakhmelnitsipo inspektori Diah Moamzada, garmuzdatsutsia soplis meunobis samistro magnishnuli kanproekti, chven mimushavet am sakitsdan dakavshirebit da vadasturebt ro es mokhteba instrumentuli gazovebis shedegad am samarta dargobis faktis dadgena, konkretuli saqis etapze ikneba garkveul ასე ვთქვათ, საპილოტე ქალაქები განსაზღვრული, რომელიც მინისტრის ბრძანებით იქნება დამტკიცებული და ნუ ჩვენ ველოდებით, რომ ეს საკანონმდებლო ინიციატივა იქნება მოწონებული. Მადლობა. დავაგროვოთ ხოლმე და გთხოვთ. მოგესალმებით, ხათუნა კალანდაძე, აკრედიტაციის ცენტრი. Ჩვენს გვას გარკვეული შენიშვნა აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით განსაკუთრებით შენიშვნის ნაწილში, სადაც პირველ ნაწილში მითითებულია, რომ ალტერნატიული გამონაბოლქვის შესამოწმებლად სატრანსპორტო საშუალება უნდა გადაყვანილი იქნას ინსპექტორების ცენტრში, რომელიც განახორციელებს მაგაზე არის ბოდიშს მოგახსენებთ. Მოგესალმებით, ნიკოლოზ გვენიტაძე, სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტო, ბატონ გიორგის სხვა საკომიტეტო მოსმენებს მოახსენეთ, აქაც დავაფიქსირებ ჩვენას. აქ თვითონ გამონაბოლქვის შემოწმების სტანდარტი, რაც წერია, მეთოდოლოგია, რაც წერია, ჩვენ მიზანშეწონას მიგვაჩნია, რომ მთავრობის ნორმატიული აქტით განისაზღვროს იმდენად, რამდენადაც დღეს არსებობს გამონაბოლქვის შემოწმების მეთოდოლოგია. როგორც მოგეხსენება, სხვადასხვა ძრავიან სატრანსპორტო საშუალებას სხვადასხვა შემოწმების მეთოდოლოგია აქვს, მაგალითად დიზელზე სხვანაირად მოწმდება, აირზე სხვანაირად, ბენზინზე სხვანაირად. ამდენად არ მიგვაჩნია მიზანშეწონათ, რომ კანონში დაიწეროს მეთოდი, როგორ უნდა შემოწმდეს გამონაბოლქვი გზებს. მადლობა. დიდი მადლობა. გთხოვთ ბატონ გიორგი პასუხობდეს. კი ბატონო, პირველი შინაგან საქმეთა სამინისტროს გავცემ პასუხს, რა თქმა უნდა, პირველი დღიდან შინაგან საქმეთა სამინისტრო თავს არიდებს, რომ ეს კანონი მათ აღასრულონ. რაც შეეხება CEO-ს, აქ არ არის საუბარი CEO-ზე, აქ არის PM ნაწილაკები და სხვა სხვა ტიპის ნაწილაკები, რომელიც თუ ეს აპარატები იქნება გარემოს დაცვის მხრიდან საინტერესო არის, ამაზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებ. მე რამდენიც ვიცი, აქ იყო 5 ავტომობილზე საუბარი და მინიმუმ 8 ქალაქში იყო ჰაერის დაბინძურება, ნორმაზე მეტი ავტომობილისგან გამოწვეულ ჰაერის დაბინძურებაზეა საუბარი. თუ რაღაცა შეიცვალა ამ აპარატებთან დაკავშირებით, კი ბატონო, რა თქმა უნდა ჩვენ შეიძლება მხარი დაუჭიროთ ამას, თუ აქ იმდენ ავტომობილზეა საუბარი, რომ მილიონ ნახევარი ავტომობილია დაახლოებით საქართველოში. აქედან გამომდინარე ის, რაც იყო თავიდან შემოთავაზებული, ხუთი ავტომობილი უნდა შემოეყვანა გარემოს დაცვის სამინისტროს, ფიზიკურად ვერ მოახდენს რეაგირებას, რადგან მინიმუმ 100,000-ზე მეტი ავტომობილი არის, ეს ტექნსპექტირების მონაცემებზე საუბარი, რაც რომელსაც აქვს ვიზუალური გამონაბოლქვი. ახლა რაც შეეხება CEO-ს, ნებისმიერი ტიპის გაფრქვევა, რომელიც ვიზუალურად არის, ვიზუალურად ჩანს, ეს არის დაბინძურება უკვე, რა თქმა უნდა. ღამის შემთხვევაში არსებობს, როგორ უნდა მოხდესო, ნებისმიერ საბადრო პოლიციას აქვს სამკერდე კამერა და მოხდება ამით, რა თქმა უნდა, გადაღება ამ ყველაფრის. ანუ კანონში ჩვენ ზუსტად ამის ჩაწერას ვითხოვთ, რომ ნებისმიერ ავტომობილს, რომელსაც აქვს ვიზუალური გამონაბოლქვი და ტექსპექტირებაზე ასე ხარვესდება, ანუ ვიზუალური გამონაბოლქვი ნებისმიერ ავტომობილს, რომელსაც აქვს, ის ადგილზე ხარვესდება. ასე რომ ამ სისტემის გადმოტანა გვინდა გზებზე და აქ არის სხვადასხვა ქვეყნების მაგალითები რეალურად, რომელსაც იყენებენ. ასე რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ზუსტად ეს იყო წინაზეც ის დღეს, რომ არა, ეხლა რაც შეეხება გარემოს დაცვასთან დაკავშირებით, მე მაქვს კითხვა, თუ რამე შეიცვალა უბრალოდ, მე რა ინფორმაციაც მაქვს, იყო ეს ხუთ ავტომობილზე, რაზეც მიდიოდა საუბარი, შეიძლება რაღაც შეიცვალა და ჩვენ არ ვიცით, და ან თუ შეიძლება, რომ თუ არ რაღაცა ან ავტომობილის დამატება, ან რომელ ქალაქებზე არის საუბარი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მილიონ ნახევარი ავტომობილი, რომელიც გადაადგილდება ჩვენს ქვეყანაში და ძირითადი აქცენტი, რა თქმა უნდა, არის თბილისზე, რომელიც უმეტესი ნაწილი მოდის გაუმართავ ავტომობილებზე, და თბილისში გადაადგილდება 500,000-ზე მეტი ავტომობილი დაახლოებით ყოველდღიურად. რამდენად მოახდენს ის ავტომობილები, ეს გარემოს დაცვის სამინისტროს ავტომობილები პრევენციას და შედეგს რამდენად მოგცნეს? ჩვენ ორიენტირებული ვართ შედეგზე, რომ მოხდეს ამის აღმოფხვრა და ეს უნდა მოხდეს სწრაფ დროში, იმიტომ რომ ეს სტატისტიკები, რაც ვისაუბრე, ეს არის რეალური შედეგები და სამწუხაროდ აქ არის ადამიანის ჯანმრთელობაზე საუბარი. ასე რომ თუ შეიძლება, რომ თქვენც მიპასუხოთ, აი რამდენ ავტომობილზე არის საუბარი და პრინციპში მე მგონი ეს იყო, ხო? გთხოვთ ქალბატონელი. Მადლობა. ჩვენ ამ ეტაპზე გეგმავთ, რომ ყავდეს 10 ავტომობილი, რომელიც უზრუნველყოფს სწორედ აი ამ სამართა დარღვევის აღსრულების პროცესში იქნება ჩართული.
Rachel Heba Kalakeps, Githai, Ministris Psanabit Mohtebam, Kalakeps Kasas, Rata Tshadia, Ministris Psanabit Gamutsemis Procesi, Kreba Katalis, Zembuli, Ela is Riski, Sadachel Bayos, Concentri Rebuli, Didirao Denobitis, Automobile Birom, Lebit Rialot, Gadad, Gildebinda, Shel Bayos, Samarodo, Samarta Dargovic, Chamdeni. Am tot ce namas, Trenimon, Garmus, Agent, Osmonat Semi, Avela Monat Semi, Jerebit Sheva, Ceptam Kalakeps, de Mohtebas, Oldim Kalakeps, Sherceva, da Ministris Psanabit Shasahorum, Sadat Tait Reba, Sad. Setup-ze automobilebis instrumentul monitoring. Ide გამეორდები, რა თქმა უნდა, ანუ მილიონ ნახევარი ავტომობილი არის ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი აზრი არის კლავ პირვანდელი, იმიტომ რომ 10 ავტომობილი ხუთი იყო და გაორმაგებულად ძალიან კარგი არის, 10 ავტომობილი ფიზიკურად ვერ მოახდენს, სავი, ეს ჩვენი აზრი არის, თუ რაღაც სხვა მექანიზმი არსებობს, კი ბატონო, სიამოვნებით მოვისმენ ამ ყველაფერს. ასე რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენ აზრზე ვრჩებით, იმაზე რომ ვიზუალური ხილული გამონაბოლქვი ძალიან მარტივი იქნება, რომ საპატრულო პოლიციამ გააჩეროს ადგილზე და მოახდინოს მათ დაჯარიმება და ნებისმიერი ტიპის გაფრქვევა, რომელიც ვიზუალურად ჩანს, ეს არის ეს აბინძურებს ჰაერს, შესაბამისად აქ ზედმეტი აპარატი, ზედმეტი დანახარჯების გარეშე ძალიან მარტივად შეუძლია საპატრულო პოლიციას და ერთ დავამატებთ, თბილისში ძალიან რთული იქნება გარემოს დაცვის ავტომობილების აი ამ პროცესში ჩართვა. Da, upro mizan sezonul gonia rom tbilisi dedakhalakshi da tvkat batumshi tu ikneba savarot ert batumi ikneba sabadro politsiamo da agasrulos imetro es mekhanizmis ragas utsxo ikneba garemos datsva upro sva mimartulebit ari chartuli da sabadro politsiamo da moaxtinos amis agmokhro da aso ert ert kide razets unda iqos shen sabadro politsiaze saubari არის ხოლმე ისეთ ტიპის გამონაბოლქვი, უბრალოდ გზა აღარ ჩანს, მანქანა რო გადაადგილდება და ეს ქმნის ავტოსაგზაო შემთხვევის რისკს, ასე რომ ჩვენ კვლავ ანალოგიურ აზრზე ვართ, რა თქმა უნდა, თუ დაგვისაბუთებს, რომ 10 ავტომობილი ვინმე მილიონახევარ ავტომობილს რაღაცა მექანიზმი თუ არსებობს ამისა, რომ ეფექტური შედეგზე გავიდეთ, კი ბატონო, ჩვენ მზად ვართ საუბრისთვის, ჩვენ იდეაში განმოსდოთ სამინისტროსთან უნდა ქონოდა კომუნიკაცია, თუმცა რაღაცნაირად ვერ შედგა ამ საკითხთან დაკავშირებით, და მზად ვართ იდეაში მოვისმინოთ ეს რა მექანიზმით აპირებთ ამ ყველაფრის გაკეთებას და თუ დავრწმუნდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ პირიქით ხარს დაუჭერთ ამ იმას და არაა პრობლემა. თავარი არის შედეგი ჩვენთვის, ის თქმაც გვინდა, ასე რომ პრინციპში ეს არის. Patongel, ir tot mitsutui, ar vrei tu, tu, care am stat sami stot stai. Vim doar Marto Chuentan, Shedga, Ramo. Arara, sam ministru, aki, ho, aki, strebota, șehodros. Ho, nu, patongel, act hot. Salmovit, nu vreau, terti Marto, e kit homox, proces, certul, iar rog, Quentiton, Kuara, ca gatrulli, sapatrul, poliția, rogam, urit hot, ramdeni, man, Canada, raharge, vișcir de barierul, tam ca nu s-a solevat. Logic, anu, ეს არ გოგათვლით, თუმცა იმის ფონზე რომ მილიონ ნახევარი ავტომობილია დაახლოებით. ძალიან ხშირად ახსენეთ მილიონ ნახევარზე, სწორედ მაგიტომ სხვა მაკითხავს, 10 მანქანა გეცოტავებად, ლოგიკურად, თუნდაც 5-10 ცოტაა, მაგრამ რამდენი გინდა, რამდენს ფიქრობთ, როგორც პროექტის ავტორები, თუ დათვალეთ და რა ხარჯებთან იქნება ეს დაკავშირებული ზოგადად, თქვენი გათვლებით, უბრალოდ ეს გასაგებია მეორე მიმართულებით. Ჩვენი გათვლები არის ანალოგიური, ასეც საუბრობ, არის ასეთი ტიპის შემოწმება ვიზუალური დათვალიერებით, ან ჩვენი გათვლა არ იყო არც ავტომობილებზე, არც აპარატებზე, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ თანხებთანაა დაკავშირებული და მეთანხმებიან განმოსდოთ სამინისტროდან ამ ავტომობილის შეძენა, ასე რომ ჩვენი ხედვა არის მარტივი. Auto საბადრო პოლიციამ დაინახა რომ ავტომობილს რომელსაც აქვს ვიზუალური გამონაბოლქვი გააჩერა და მოახდინა გაფრთხილება ჯარიმაზეა საუბარი. ასე რომ ცოტა უტრირება რომ გავაკეთოთ, რაც საპატრულო პოლიცია მუშაობს დაახლოებით მაქსიმ ძლავრის უნდა არსებობდეს სტრუქტურა პარალელური თუ არა საპატრულო პოლიცია, რომ იგივე დაფაროს რაც არის. Ну, მეორე საპატრულო პოლიცია გვჭირდება ქვეყანაში, რომ ეს კანონი აღვასრულოს. დიახ, თუ აპარატებზე არის საუბარი და აპარატუნა გაჩერდეს, მოახდინოს ამის გაზმოვა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაახლოებით 100-დან 150,000-მდე ავტომობილი დახარო, დიზელი ცალკე, რა თქმა უნდა, ბენზინის ძრავზე ცალკე არის, თუმცა საკმაოდ დიდ ციფრებთან გვაქვს შეხება და ლოგიკურად აი რაც თქვი 10 ავტომობილი, თან ეს 10 ავტომობილი მარტო თბილისში არ იქნება, რა თქმა უნდა, გადანაწილდება რეგიონებში. ჩვენ ხედავთ ესე რომ შედეგს ეს ავტომობილები ვერ მოიტანს და მაგიტო არ ქონდა ზუსტად აი გათვლილი აი რაც თქვენ ბრძანეთ. რატო ამობ, იცით რომ არ მინდა დისკუსია შემოვიდე, ახლა არ არის აქეს ადგილი, მაგრამ იგივე საპატრულო პოლიციას არ ვიცან, ხო სულ არა ვარ საპატრულო პოლიცია გარემოსდაც სამინისტროს არ მოვადგენ. ამ შემთხვევაში საპატრულო პოლიციაში თუ ესე მნიშვნელოვნად იზრდება რესურსის აუცილებლობა, მაშინ იქ უნდა იყოს გათვლილი რამდენი უნდა დაემატოს, იმიტომ რომ მათავისი ფუნქციები აქვთ.
და ის ფუნქცია, რომელიც ვიღაცამ უნდა შეასრულოს ამ შემთხვევაში საპატრულო პოლიცია თუ იქნება, შესაბამისი გათვლები უნდა არსებობდეს ალბათ თქვენი მხრიდან, სინამდვილეში რა მოთხოვნა ადამიანურ რესურსზე სამაკანოზე უნდა იყიდოს სახელმწიფომ, ჩემი აზრით საპატრულო იქნება თუ სხვა, ეს თუ არის 150 თუ 200 ეკიპაჟი, უნდა ვიცოდეთ მისი ხარჯებიც, რომ კანონის აღსრულება მე არ დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. Თორე მესმის ხა თუ კი ჩვენ 10 მანქანა ვიყიდეთ და კანონი ვერ აღსრულებთ და მე დარწმისთვის და დავდექით არ იქნება ესეთ და მიშა შეწონილი და სასურველი იქნება და ასეთი გასვლა თქვენ რო გაგეკეთებინათ. მადლობა. Ну, კი ბატონო, როგორც თქვი, რეალურად ეს არის ეს კანონი, როცა შევა ძალაში, აქ არის ჯარიმების გაზრდასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ესეც გვიწერია და რამ მესამე ჯარიმის შემდეგ უბრალოდ ძღოლს აღარ უღირს, რომ იაროს გამომართავი ავტომობილით, ასე რომ ეს არ იქნება დიდხნიანი პროცესი, თუ საპატრულო პოლიცია მთელი რესურსი ჩაერთვება ამ პროცესებში, დაახლოებით ერთ წელში შეგვიძლია დავამთავროთ იდეაში გამონაბოლქვით, თუ სწორად იქნება, ასე რომ იდეაში ჩვენ როგორც ვახსენე არ მოგვიძიებია, იმიტომ რომ ეს მექანიზმი, რასაც ვიწერია ჩვენ საკანონმდებლო ინიციატივაში, ვთვლით რომ უფრო ეფექტური იქნება და ნაკლები დანახარჯით მივიღებ შედეგს. დიდი მადლობა, რომ შევაჯამო ბატონ გიორგი, თქვენ თუ არაფერს დამატება არ გნებავთ. რეალურად ჩვენ ყველა ვთანხმდებით, რომ საკითხი არის გასაკონტროლებელი. ანუ თქვენი წვლილი იმაში, რომ საკითხის ფორსირება მოხდა, ნამდვილად ძალიან დიდია და იმ 25000 ამომრჩევლის, რომელმაც დაინიცირა და არ შეიძლება ამას ვინმე არ დაეთანხმოს, რომ ეს საკითხი პრობლემა არის. ეს საკითხი რომ პრობლემა იყო, ეს ბუნებრივია, ჩვენც როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეებს მთავრობაში ვიქნებით თუ პარლამენტში ვიქნებით, ჩვენ ზუსტად ისე გვაწუხებს, როგორც ნებისმიერ მოქალაქეს, გარდა იმ მოქალაქისა, რომელიც თვითონ აშავებს ჰაერს. თუმცა ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ მუნიციპალური ავტოპარკიც ძალიან აშავებდა ჰაერს და საშინელი გამონაბოლქვი ჰქონდა და ის დიდი საინვესტიციო ნაბიჯები მუნიციპალურ ტრანსპორტში, რომელიც დედაქალაქში ბათუმში გადაიდგა და სხვა ქალაქებში გაიდგმება და არ მოხდა ის, რომ მაგალითად ყვითელი სამაშტო ტაქსების და ყვითელი ავტობუსების, რომელიც ჩაობოლს უშვებდა, გამოყენება სხვა ქალაქებში ხდება. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ დინამიკა არის ძალიან სწორი. რთულია, რომ ყველაფერი ერთდროულად გადავწყვიტოთ. ჩვენ ის უნდა გვახსოვდეს, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს დღეს, მიუხედავად იმისა, რომ ქალაქში ესე ხშირად არ პატრულირებს, აღსასრულებელი ქალაქების ფარგლებში კიდე სხვა სამართალდარღვევებიც აქვს. და მედიმაქ და ისიც მახარებს, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტში უკვე არის გათვალისწინებული ამ 10 ავტომობილის შესყიდვის საკითხები. ზედამხედველობის დეპარტამენტი დაფარავს არამხოლოდ მა ავტომობილებს გააკონტროლებს, რომელიც ბოლოს არამედ სხვა სამართალდაღოებსაც უფრო ეფექტიანად აღასრულებს, იმიტომ რომ მათ დღეს ქალაქში დღესაც აქვთ საქმე. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციას. საპატრულო პოლიციას ჩვენ ბოლო წლებში გულწრფელად რო გითხრათ, ანუ ძალიან ბევრი ვალდებულებები დავუმატეთ, მათ შორის გარემოს დაცვის კუთხით ირიბად. იქნება ეს ნარჩენები, იქნება ეს მათ შორის ჰაერის დაწილში გარკვეული ღონისძიებები. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ვერ მივუჩენთ ჩვენ ერთ საპატრულო ეკიპაჟს, თითო ავტომობილს და ყველა ეს სხვა ღონისძიებები და თქვენ სწორად ვზარეთ, რომ ეს არის მოკლევადიანი. მე იმედი მაქვს, რომ ამ ნაწილის ამოქმედების შემდგომ და იგივე ტექსპექტირების განმეორებითი ჯარიმების ამოქმედების შემდგომ და შემდეგ ტექსპექტირების ცენტრებმაც უნდა შეცვალონ გარკვეული საკითხები, ასე ვთქვათ, უფრო რეგულირების დონეზე, ჩვენ შედეგები ნამდვილად გვექნება. ასე რომ არ ამგონია, რომ ღირდეს იმაზე საუბარი, ვინ აღასრულებს. ფაქტია, რომ თქვენმა აქტიურობამ დააფორსირა საკითხები და დღეს უკვე ბიუჯეტში თანხები არის გათვალისწინებული სამინისტროში. ხოლო ვინ აღასრულებს, რამდენიში აღასრულებს, ანუ რამდენი ეყოფა მაგაზე ვერ შევთანხმდებით ჩვენ ვერასოდეს, იმიტომ შეიძლება საპატრულო პოლიციას იმ წუთას დაუშვათ სხვა გამოძახებაზე მოუწიოს გაქცევა და აქ იქნება, ასე ვთქვათ, ამ საკითხზე ორიენტირებული ეკიპაჟი, რომელიც ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და მეოცე დაჯარიმების მერე ვიცით, რომ ჩვენ შედეგებს მივიღებთ. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ, ჩვენ კომიტეტსაც აქვს გარკვეული ტექნიკური ხასიათის შენიშვნები, მათ შორის საერთაშორისო პრაქტიკასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მე დავადასტურებ იმას, რომ ზომები აუცილებლად გვჭირდება, რომ შემდეგ სასამართლოდ ავირიდოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სისტემა არ გაფუჭდეს.
Așa rom am canon proiect, tcuen kide tsamqo komitetze ganixilavt yurdiulze da tcuen komitetis shenishnobsats mogaqvit da aseve mokharuli viknebi tu tarobis mesakamdelo iniciativis ganxilvis drosats aktivurat iknebit chartuli, imtoro ikats sheleba ragat garpoli shenishnobi kondes. Zalyan didi matloba. Tkhovt dabzandet. Gadavidet დღის წესრიგით განსაზღვრულ შემდეგ საკითხზე, რომელსაც ბატონი თომა დეკანოვიძე წარმოგვიდგენს, ეს არის კვერეთის აღკვეთილის შექმნისა და მართვის შესახებ მესამე მოსმენით საქართველოს კანონის პროექტი. გთხოვთ ბატონ თომა. Მოგესალმებით, წარმოგიდგენთ საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილ კვერეთის აღკვეთილის შექმნისა და მართვის შესახებ კანონპროექტს მესამე მოსმენით. Როგორც მოგეხსენებათ, ეს დაცული ტერიტორია იქნება ზემო იმერეთში, საჩხერის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე 14,797 ჰექტარზე. Და მოგახსენოთ, რომ პირველ და მეორე მოსმენებზე არ ყოფილა პრინციპული სახის შენიშვნები, რაც შინაარსობრივად შეცვლიდა კანონის არს და რეგულირების სფეროს. Ძირითადად მესამე მოსმენისთვის წარმოდგენილი არის რედაქციული ხასიათის შენიშვნები და ასევე გრამატიკული სახის ცვლილებები. ქალბატონო კომიტეტის თავმჯდომარემ შეგვიძლია რომ გავიაროთ მუხლობრივად რა ცვლილებები არის. Ძირითადად არის რედაქციული ხასიათის ცვლილებები წარმოდგენილი. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ თომა. Ეს კანონპროექტი პრინციპში პირველი და მეორე მოსმენით ჩვენ განხილული გვაქვს და ორივე ჯერ კომიტეტი მიესალმა დაცული ტერიტორიის ახალი ობიექტის შექმნას. თუ რაიმე კითხვები გვაქვს, შეგვიძლია დაუსვათ ბატონ თომას. Კითხვები არ არის, საკითხი განხილულია. Შემდეგ საკითხსაც ბატონი თომა წარმოადგენს, ეს არის ტანასა და თეძამის დაცული ტერიტორიების შექმნისა და მართვის შესახებ კანონპროექტი. Წარმოგიდგენთ საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილ ტანასა და თეძამის დაცული ტერიტორიების შექმნისა და მართვის შესახებ კანონპროექტს მეორე მოსმენით. Პირველ მოსმენაზე წარმოდგენილი იყო ის ძირითადი პრინციპები და ტერიტორიული ადგილმდებარეობა, სადაც ხდება ამ დაცული ტერიტორიების შექმნა. შეგახსენებთ, რომ 21,864 ჰექტარზე იქნება ტანასა და თეძამის დაცული ლანდშაფტი, ხოლო 1,986 ჰექტარზე იქნება ტანას აღკვეთილი. ეს გახლავთ გორის მუნიციპალიტეტში, სწორედ ტანასა და თეძამის მდინარეების აუზებს წარმოადგენს ეს ტერიტორიები. Მუხლობრივად გავიაროთ. Თუ არის გარკვეული ცვლილებები, ამაზე გავაკეთოთ აქცენტი და შემდეგ დეპუტატებსაც ექნებათ საშუალება, რომ მუხლობრივზე კითხვები დასვან. რომელმა მუხმა განიცადა პირველი მოსმენის ცვლილება? Თუ არის ესეთი, იმიტომ კომიტეტსაც ჰქონდა გარკვეული შენიშვნები. Ჩვენ ნაწილში წარმოდგენილი არ არის ცვლილებები და ასევე კომიტეტებში გავლილის დროს არ დაფიქსირებულა რაიმე მნიშვნელოვანი სახის ცვლილებები არცეთ მოხდან დაკავშირებით. ბატონ თომა, ჩვენ გვქონდა შენიშვნები, რაზეც განვიხილეთ და იმედი მაქვს, რომ სესიაზე მეორე მოსმენით განხილვამდე ეს გასწორდება. Კერძოდ, ბუნებრივია, კვლავ ვადასტურებ, რომ მივესალმებით ისეთი ტიპის დაცული ტერიტორიების შექმნას, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობის მმართველობითი ჩართულობა ექნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Დაცული ლანდშაფტი ისეთი ტიპის დაცული ტერიტორია, სადაც ჩვენ ყოველგვარ საქმიანობას ბუნებრივი არ ვგძალავთ და ეს ადამიანებით დასახლებული ტერიტორიებია, სადაც ჩვეულებრივად მიმდინარეობს როგორც ყოველდღიური ცხოვრება, ასევე შეიძლება სხვა ტიპის საქმიანობა წარიმართოს, სამეწარმეოს ჩათვლით, ასევე განხორციელდა სახელმწიფო პროექტები, ანუ ამაში ჩვენ ეს არ ვზღუდავს. Არის ერთი მომენტი, აქ წარმოდგენილია ადგილობრივი მოსახლეობის საყოფის ცხოვრება პირობების გაუმჯობესებასთან დაკავშირებით ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის დაშვების საკითხი, სადაც კონკრეტული მეგავატი იყო მითითებული, რასაც კომიტეტი არ ეთანხმება. Აქ მეგავატი არის 2 მეგავატი მითითებული, რაც იმას გულისხმობს, რომ ეს არის ისეთი, ასე ვთქვათ, ჰიდროელექტროსადგური, რომელსაც გარემოზემოქმედების შეფასება არ ჭირდება
Gamosatani, esari, rachis, tatsul, teritoriu, bishek, sada, martuș, saheb, sakartvelos, canon proiecte, romelic, picropro, zalia, mișnovani, canon proiecte, iar omsat, pirul, mosment, canon, hilaut, da, realot, sama, canon proiecte, imtoru, rachis, ikneba, tatsul, teritoriu, bishek, tatsul, antoma. Armogidgen, sakartvelos, tarovis, sakanon, devlu, inițiativ, cesit, rachis, tatsul, teritoriu, bishek, sada, martuș, saheb, canon proiecte, pirul, mosment. Mă gândesc că într-o miuhedă o timișa rom sacartuelos și asatitlis istoria rezdatul teritoriei bis șeknisa de martuis a otmuzdatien celebande sanțuharu tarase bopta sirciti tagegmare bata datul teritoriei bis sirctoblevi canatileba stored otmuzdatien celebis dasat speși mohta sacartueloși im nișneluani regiune bis da adgile bis gamokopa tu sad iknebodoșe sad lebeli, șeknuli ho, tațului teritoriei bi, de este este ca hlaut, rajis regiuni, eu credeau timisaro arerti nabijic negadat muli, zogada ca cartuelo și ahal tațului teritoriei șeknuli sa tuis, ai misiv ce timot scobis gegmis, mihedit, unde șeknuli ho, borgium haregau cerom, parpi, asa eu colhet izda blobzi tațului teritoriei bi, centralul caucasionze, titmis hvela region și șeknata, calbaton mai am stăurit agnișnaro, este este regiunea de Romelic, am dedicat cei tăi mare bidan, ar copila, șefneli. Am agnișnul teritoriu bi noxedreli arisem, tlianat onis municipalitetii, ormuzdat iată servas, ormuzdat hutmet hectarze, dat armuat din zeironul parcis statusistvis, nișnul an adgils vinai din cuvela criteriu mi tăgma copilabs, zeironul parcis șefnustvis, sajiro criteriu mebs Acum copilul este rugat să cunoască niște tarse bune care nu devolvă, tarse pe care s-au săi te șoareci să valde bune băbit, de convenție băbit, năgistrii valde bune băbit, șesul băbisatuiș. Acest armat genilor este rugat să partopotlovani trebi, tarse pe tetovani trebi, agritoare șereul trebi, armat gen salpurun telvoeb, subnivalurta, maradiuli tauli taparul teritoriebs, tarse pe acest teritoriebi nici Lovani aris, cada șeină bizda saptris în așa copi, sahiobe bisatuis, romel tatsulia, logur sakartvelos, itelinuscrit, aseve, saerteșoris, itelinuscrit, aris tatsulia, set sahiobe biaris, magaltad, tasavlet caucasiuri, jihui, romel, cada șeină biz, saptris în așa iaris, da, titmis erteuli, exemplare, bisahit, tutebis, oret, caucasiunis, tasavlet nazilci, aseve murada, tui, arciui, da, soada, soaie, set sahiobe, romel, zazeb, nici lovani. Navia ispakti rom თვითონ ამ ტერიტორიაზე ფლორისტულად საკმაოდ მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე რომ ფართობის ერთეულზე 32 ერთეული დენდროფლორა არის აღწერილი რიგ ადგილებში ეს არის მერქნიან მცენარეებ
სახეობების მრავალფეროვნობა ფართობის ერთეულზე, რაც განსხვავდება მაგალითად იგივე აღმოსავლეთ ევროპის ნაწილისგან, სადაც შეიძლება იყოს 15 ერთეულამდე და ეს კიდევ უფრო ფასეულს ხდის სწორედ ამ ტერიტორიებს. აღნიშნული დაცული ტერიტორიების შექმნით ერთის მხრივ ხელი შეეწყობა იმ უნიკალური ბიომრავალფეროვნების დაცვა შენარჩუნებას და განხორციელდება ამ ტერიტორიების მოვლა, ასევე შესაძლებლობა გაჩნდება იმისა, რომ განვითარდეს მდგრადი ეკოტურიზმი და ერთის მხრივ როგორც ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდება უშუალოდ ამ დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციაში, როდესაც ჩამოყალიბდება და გათვალისწინებულია 27 ერთეული ადგილობრივი მოსახლის დასაქმება, ასევე ტურიზმის განვითარების ნაწილში სწორედ ეს ადგილობრივები იქნებიან ჩართული იგივე სხვა სერვისების მიწოდებაში, როგორც არის ღამისათევების, კვების ობიექტების, ტრანსპორტის და ასე შემდეგ, და დადებითად აისახება ეს ადგილობრივი მოსახლეობის კეთილდღეობისა. Twis ჯამში აღნიშნული დაცული ტერიტორიების შექმნისთვის მოთხოვნილი არის 1,156,400 ლარი, აქედან 356,000 ლარი გათვალისწინებული არის შრომის ანაზღაურების ნაწილში, რომელიც იქნება დაფინანსებული სახელმწიფო ბიუჯეტის მიერ, ხოლო 800,000 ლარი, რომელიც საჭირო არის სხვადასხვა აღჭურვილობისთვის, ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, რომ ფუნქციონირება მოხდეს ამ დაცული ტერიტორიების, როგორც მოგეხსენებათ 2021 წელს გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკსა და საქართველოს მთავრობას შორის ხელი მოეწერა საგრანტო პროექტს, რომელიც ითვალისწინებს 24 მილიონი ევროს ოდენობის თანხის გამოყოფას საქართველოსთვის, მათ შორის 16 მილიონი მოხმარდება დაცული ტერიტორიების განვითარებას და სწორედ აი ამ დაფინანსების ნაწილში გათვალისწინებული არის ამ ინფრასტრუქტურისა და აღჭურვილობის დაფინანსება. ასევე მინდა აღნიშნო ბოლოს, რომ აღნიშნული დაცული ტერიტორიების შექმნა თანხმედრაში არის 2021-24 წლების სამთავრობო პროგრამასთან ევროპული სახელმწიფოს მშენებლობისათვის, რომელიც ითვალისწინებს ამ პერიოდში 185,000 ჰექტარი ახალი დაცული ტერიტორიების შექმნას და ჩამოყალიბებას. ძალიან დიდი მადლობა ბატონთუმა, კითხვები ხომ არ არის? კითხვები არ არის. ჩვენ მივესალმებით იმას, რომ სახელმწიფო ბიუჯეტში უკვე თანხები გათვალისწინებულია და 1 იანვრიდან კანონის ძალაში შესვლის შემდგომ უკვე მზად შეხვდება სამინისტრო კანონის აღსრულების ნაწილს და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმ ფაქტს, რომ რეალურად რეკორდულ მაჩვენებლებს ვაღწევთ განსაკუთრებით ამ მოწვევაში დაცული ტერიტორიების შექმნის კუთხით, რასაც პირადად მე გილოცავთ მთელ სამინისტროს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თომა, თქვენს მიერ გამოსატანი საკითხები ამოიწურა, გთხოვთ დაბრძანდეთ და მინდა ბატონ გიორგი კაკაურიძეს ვთხოვო, რომ წარმოგვიდგინოს სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი 2023 წლის და ქვეყნის ძირითადი მონაცემები და მიმართულებები 23-26 წლების. ამასთან შეგახსენებთ, რომ ეს არის პირველადი ვერსია, ასე ვთქვათ, და დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი კომიტეტის შენიშვნები, რომლებიც საკმაოდ ბევრი გვაქვს, გათვალისწინებული იქნება კანონპროექტის შემობრუნების დროს. ხოთ ბატონ გიორგი. დიდი მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ 2023 წლის ბიუჯეტს. რამდენიმე დამცრეს ამ კომიტეტიდან უკვე ალბათ მე-6-ე უწევს მოსმენა, თუმცა ალბათ საჭიროა კიდევ ერთხელ გავიმეორო ეს ძირითადი პარამეტრები, რომელიც წარმოდგენილია 2023 წლისთვის. ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი დოკუმენტია, საკმაოდ მნიშვნელოვანი მიმართულებების ითვალისწინებს და შევეცდებით ძალიან მოკლედ ვისაუბრო ზოგად პარამეტრებზე და შემდგომში უკვე შედარებით დეტალურად ვისაუბროთ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროზე და უშუალოდ გარემოს დაცვითი პროგრამების დაფინანსებაზე. დავიწყებ ეკონომიკური პარამეტრებით. მოგეხსენებათ, ჩვენ ბოლო ორი წელია, ანუ 2020 წლის ვარდნის შემდგომ, გვაქვს საკმაოდ კარგი ეკონომიკური
Uriatina, Ramat Mokta, Shesat Lebroba, Tiskreva, Armogu Christ, Anaklisi, Ratsorietas, Pandemie, Shedegat Konda, Amodrolat, Shegum Sirebina, Valisa, Deficit, Machuene, Lebiro, Medica, Samsu Harot, Pandemie, Gavlenit, Zalianga Wizarda, Walmagada, Jarba Samus Procentians, Deficit, Rotramteli, Sametri Procenti, Tumsa, Murtli, Periochu, Koshesat Lebeligata, Valis Princip, Jormus Procenti, Tablani, Shuzecham, Panauke, Holo Deficit, Natilshi, Oficial, Tagekmeli, Boksaim, Teli, 2%, თუმცა ვფიქრობთ, ELSE შესაძლებელი იქნება 3%-დან ძალიან ახლოს მივიდეთ დეფიციტის კუთხით, რაც ძალიან კარგი იქნება და ეს გარკვეულწილად აადვილებს იმ ამოცანას, რომ მომდენო წელს ჩვენ დეფიციტი უნდა გქონდეს ორგანული კანონის მოთხოვნების მიხედვითაც მათ შორის 3%-ზე დაბალი. Მომდენო წელს ჩვენ გვაქვს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5%, ასევე მთლიანი პროდუქტის დეფლატორი 5%-ია გათვალისწინებული და ამაზეა დაფუძნებული საბაზო სცენარი, რაზედაც დათვლილია ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი, რომელიც საგადასახადო შემოსავლების კუთხით შეადგენს 18.5 მილიარდ ლარს, პლუს ამას ემატება შემოსავლის სხვა წყაროები, მათ შორის პრივატიზაციის ესხების დაბრუნება და გრანტები, რაც საბოლოო ჯამში დეფიციტთან ერთად 2.8%-იან დეფიციტთან ერთად გვაძლევს შესაძლებლობას მომდევნო წლის განმავლობაში ნაერთი ბიუჯეტიდან, ანუ როგორც სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ისევე მუნიციპალური ბიუჯეტებიდან ჯამში გაიწიოს ხარჯი 24.3 მილიარდი ლარის უდენობით და ამ ხარჯის ფარგლებში ბევრი მნიშვნელოვანი სიახლეა და პასუხები იმ გამოწვევებზე, რომელიც სხვადასხვა სექტორში დგას. დავიწყებ უშიშროებისა და თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულებით, სადაც დაახლოებით 9 მილიარდ ლარამდეა დაფინანსების და ეს თანხა ხმარდება როგორც უშუალო თავდაცვისუნარიანობის ამაღლებას, როგორც შეიარაღების, ასევე ინფრასტრუქტურის ნაწილში, ასევე გათვალისწინებულია პოლიციელების და ჯარისკაცების ხელფასების 20%-იანის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი სხვა საჯარო სექტორის წარმომადგენლებისგან განსხვავებით. მთელ საჯარო სექტორში იზრდება 10%, თუმცა პოლიციის და ჯარის შემთხვევაში ხელფასების და იქნება 20%. Socialul მიმართულებით აქეც საკმაოდ დიდი ზრდა გვაქვს ჩვენ პენსიის შესახებ კანონით არსებული რეგულაციებით იზრდება პენსიები, როგორც მოგხსენებათ, დიფერენცირებულია 70 წელზე მეტი ასაკის პენსიონერთა პენსია იზრდება 65 ლარით, ხოლო 70 წლამდე პირთა პენსია 35 ლარით. მიუხედავად იმისა, რომ კანონი არ ითვალისწინებს, დღეს მოქმედი კანონი არ ითვალისწინებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პენსიის და ესეც გათვალისწინებულია წარმოდგენილი ბიუჯეტის პროექტში. მნიშვნელოვანი მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პენსია იზრდება 65 ლარით, ხოლო მნიშვნელოვნად ზომიერად გამოხატული შესაძლებლობის მქონე პირთა პენსია იზრდება 35 ლარით ჯამში, სოციალური დაცვის მიმართულებით დაახლოებით 790 მილიონი ლარით მეტი დაფინანსება გათვალისწინებული 2023 წელს, ვიდრე ეს იყო მიმდინარე წელს. ძალიან მნიშვნელოვანია განათლების ნაწილი, განათლების კუთხე ჩვენს დაგვაქვს დაახლოებით 300 მილიონი ლარი, აქ გათვალისწინებულია როგორც ხელფასების მატება, მასწავლებლების მანდატურების, ფსიქოლოგების, სოციალური მუშაკების, პროფესიული სასწავლებლების პედაგოგების, ნუ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სკოლების რეაბილიტაცია, მშენებლობის კომპონენტი, 500-მდე სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციის პროექტი იწყება, რომელიცაც უკვე მომდევნო წელს არის 300 მილიონი ლარი გათვალისწინებული 2023 წლის ბიუჯეტში. Რაც შეეხება სოციალურ კითხვებს, კიდევ ერთი მნიშვნელოვანია დემონტა ბინები, ზრუნველი გადაადგილებული პირთა ბინების უზრუნველყოფა, 7000 ბინაზე გათვლილი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა იწყება მომდევნო წლიდან და ამ კუთხითაც მხოლოდ 2023 წლის ბიუჯეტში 250 მილიონი ლარია დაახლოებით გათვალისწინებული ამ კომპონენტის დასაფინანსებლად. ეკონომიკის ხელშეწყობის კუთხით მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. ჩვენ ამ მიმართულებით ბოლო წლებია საკმაოდ დიდი მოცულობის რესურსს მიმართავთ და ეს ხდება 2023 წელსაც. 6 მილიარდზე მეტი იქნება საბოლოო ჯამში დაფინანსებული ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის საგზაო ინფრასტრუქტურა არის დაახლოებით 1.7 მილიარდი ლარი, მათ შორის ქაროსნული მაგისტრალები არის 1.2 მილიარდ ლარზე მეტი, ასევე გასათვალისწინებელია მუნიციპალური ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, რომელიც
დაახლოებით 2.1 მილიარდი ლარია, წყლის და წყალარენების სისტემების ინფრასტრუქტურა 520 მილიონი ლარი, გაზიფიცირება ალბათ აქ გარემოს დაცვის ნაწილში ეს მნიშვნელოვანი კომპონენტია და 80 მილიონი ლარია გათვალისწინებული, ასევე ნაშენების მართვის კუთხით დაახლოებით 67 მილიონი ლარია ბიუჯეტში გათვალისწინებული. Რაც შეეხება კიდევ ეკონომიკის ხელშეწყობის კუთხით, სოფლის მეურნეობის პროექტების დაფინანსება, რომელიც მოიცავს როგორც შეღავათიან აგროკრედიტებს, დანერგემომავალი, ასევე მელიორაცია, მევენახეობის განვითარება და ასე შემდეგ, ჯამურად არის 590 მილიონი ლარი გათვალისწინებული, ხოლო მეორე ეკონომიკის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის კუთხით ეკონომიკის სამინისტროს ფარგლებში გათვალისწინებულია 260 მილიონი ლარი. Რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილს, ჩვენ ჯამურად შემოსულობები სახელმწიფო ბიუჯეტში გვაქვს 21 მილიარდ 302 მილიონი ლარი, აქედან რა თქმა უნდა საგადასახადო შემოსავლებს უჭირავს ძირითადი წილი და შეადგენს 15 მილიარდ 953 მილიონ ლარს, სხვა შემოსავლები 960 მილიონი ლარი გვაქვს, გრანტები 280 მილიონი ლარი, სესხების დაბრუნების მაჩვენებელი შეადგენს 280 მილიონ ლარს, პრივატიზაციიდან მივიღებთ სახელმწიფო ბიუჯეტის წილად 200 მილიონ ლარს, ხოლო სესხების წმინდანის წმინდას და იქნება 2 მილიარდ 410 მილიონი ლარი. მათ შორის ჩაშლა, რომ მქონდეთ ინფორმაცია, 1.4 მილიარდი არის საშინაო ფასიანი ქაღალდების გამოშვებით მიღებული თანხები, 1.928 მილიონი ლარი არის საინვესტიციო პროექტების დაფინანსება, კონკრეტულ პროექტებზე გამოყოფილი კრედიტები, 300 მილიონი ლარი არის ბიუჯეტის მხარდაჭერი კრედიტები, ხოლო 1.218 მილიონი ლარი არის ვალის დაფარვის მაჩვენებელი. რაც შეეხება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილს, ხარჯვითი ნაწილი ჯამურად გვაქვს 21 მილიარდ 154 მილიონი ლარი, აქედან რაც სახელმწიფო ბიუჯეტის ფარგლებშია დაგეგმილი, გაზრდილია წლევანდელ ბიუჯეტთან შედარებით დაახლოებით 1.460 მილიონი ლარით და ეს თანხები ნაწილდება იმ ძირითად პრიორიტეტებზე, რაზედაც უკვე მოგახსენეთ, თუმცა რამდენიმე სამინისტროზე მაინც დაფინანსების ჩამომოსულობას მოგახსენებ და შემდგომ გადავალ უშუალოდ გარემოს დაცვის პროგრამების მიმართულებით. ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება გაზრდილია 771 მილიონი ლარით და 6 მილიარდ 798 მილიონ ლარს შეადგენს. ეს არის ზუსტად ის წყარო იმ გაზრდილი პენსიების და იმ სოციალური პროგრამების, ჯანდაცვის პროგრამების და ასევე, რა თქმა უნდა, ბინების მშენებლობის, რომელზეც ვისაუბრე. განათლების და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსება გაზრდილია 293 მილიონი ლარით, 1.978 მილიონი ლარია. კულტურისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ნაწილში გათვალისწინებული გვაქვს 401 მილიონი ლარი. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაფინანსება შეადგენს 2.975 მილიონ ლარს. მათ შორის გზები არის 1.294 მილიონი ლარი, რეგიონული და მუნიციპალური ინფრასტრუქტურა 358 მილიონი ლარი, წყალმომარაგების პროექტები 520 მილიონი ლარი, სკოლების რეაბილიტაცია, რომელიც უშუალოდ მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს, 137 მილიონი ლარი, ხოლო მყარი ნარჩენების მართვის პროგრამის დაფინანსება შეადგენს 67 მილიონ ლარს. ეკონომიკის სამინისტროს დაფინანსება 653 მილიონი ლარი, თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში 1.260 მილიონი ლარი, ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტროს ასიგნობები შეადგენს 1.070 მილიონ ლარს. რაც შეეხება გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ჯამში 688 მილიონი ლარია გათვალისწინებული, მათ შორის გარემოს დაცვითი პროგრამების ნაწილში დაფინანსება გაზრდილია დაახლოებით 22% და 82 მილიონ ლარს შეადგენს. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დაფინანსება 25 მილიონი ლარი, დაცული ტერიტორიების სისტემის ჩამოყალიბება და მართვა 32 მილიონ ლარზე მეტია, სატყეო სისტემის ფარგლებში გამოყოფილია 13 მილიონ ლარზე მეტი, მიწის მდგრადი მართვისა და მიწასარგებლობის პროგრამის დაფინანსება შეადგენს 4.4 მილიონ ლარს, ასევე გათვალისწინებულია თანხები გარემოს, მიუხედავად რომ ადმინისტრაციული ხარჯები ფინანსდება საკუთარი შემოსავლებიდან, გარემოს ეროვნული სააგენტოს ნაწილში გათვალისწინებულია, შესაძლებლობის ნაწილში გამოყოფილია დამატებითი თანხები. ეს არის ის ძირითადი პრიორიტეტები, მე რა თქმა უნდა ამზად ვარ მოვისმინო თქვენი შენიშვნები, წინადადებები, ის საჭიროებები, რომელიც ერთისხრივ ალბათ სამინისტროს თითქმის წარმოდგენილი აქვს, თქვენ მქონდათ სამუშაო შეხვედრები სამინისტროსთან, თუმცა
Ratkomoda შეიძლება იმისგან განსხვავებული ახალი წინადადებებიც იყოს, მე უბრალოდ მზადყოფნას გამოვთქვა, რომ ამ მიმართულებებით ვიმუშაოთ, გავაგრძელოთ მომდენო ორთვიან პერიოდში, გველოდება კიდე ამ ბიუჯეტის განხილვა. Ერთადერთი რისი შეცვლაც შეუძლებელი იქნება, ეს იქნება დეფიციტის მთლიანი მაჩვენებელი, რომელსაც ვერ გავსდით, დანარჩენი უფრო მეტი პრიორიზაცია, უფრო მეტი ეფექტურობა ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, მზათვარ გავაგრძელოთ თანამშრომლობა როგორც სამინისტროსთან, ასევე კომიტეტთან. Დიდი მადლობა. Დიდი მადლობა, ბატონ გიორგი, კითხვები ხომ არ არის? ჯერ კომიტეტის წევრებს დავკითხო. Მე მაქვს, მეც კომიტეტის წევრი ვარ და მეც დავსვა კითხვას. ბატონ გიორგი, ჩვენ ქონდა ნამდვილად მისასალმებელია ის ყველა პოზიტიური დინამიკა, რაც მომდენო წლის ბიუჯეტში დაფინანსების კუთხით შეიმჩნევა, ასევე მივასალმებით იმას, რომ ძალოვანი სტრუქტურების თანამშრომლების ხელფასი 20%-ით ესდებათ. თუმცა აქ ერთი ხაზგასმით უნდა აღვნიშნო, რომ გარემოსდაცვის მიმართულებით დასაქმებული ადამიანების დიდი ნაწილი გამოირჩევა ძალიან სპეციფიური პროფესიებით, რომელი პროფესიებით ჩვენ წლების განმავლობაში დავკარგეთ და ძალიან დიდი დეფიციტი გვაქვს კვალიფიციური კადრების. შესაბამისად, გადინება სამსახურიდან არის ძალიან დიდი და კერძო სექტორი, რომელზეც, ასე ვთქვათ, რეგულაციები ამოქმედა გარემოსდაცვის კუთხით, სამსახურში სიხარულით იღებს ამ ადამიანებს. მე მესმის, რომ ყველა მიმართულებით კონკურენცია დიდია, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ სპეციფიური მიმართულებებით ჩვენ ძალიან კრიტიკულად ძიმე ვითარება გვექნება. მე ჩემი გამოცდილებითაც სამინისტროს ამჟამინდელ ხელმძღვანელობას ძალიან დიდი გამოცდილება აქვს იმისა, რომ მათ შორის სასწავლო დაწესებულებებში ატარებენ გარკვეულ შეხვედრებს, რომ ახალი სტუდენტებიც კი არ მოდიან ამ მიმართულებებით და ჩვენ რამოდენიმე წელიწადში გვექნება კრიტიკული ვითარება. ეს ერთი, მე მესმის, რომ ეს უშუალოდ თქვენი პირადი, ასე თქვა, რასაცყვეტი არ არის, თუმცა ეს არის სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილი, რასაც ჩვენი კომიტეტი მხარს უჭერს, რომ ამ მიმართულებით ჩვენ როგორც პროფესიული განათლების კუთხით და ეგერ ბატონ გიას აქ ახალი თემატური მოკვლევა დაწყებული, ვიწრო სპეციალიზაციებისთვის თემატური მოკვლევის ნაწილში, მაგრამ დაფინანსების გაზრდაზე ჩვენ თუ არ ვიფიქრეთ, ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდებით რამოდენიმე წელიწადში. ასევე ჩვენ ჩავატარეთ სამუშაო შეხვედრა, როგორც პირადად მე მინისტრთან, ასევე სამინისტრო სტრუქტურაში შემავალ, გარემოსდაცვის სამინისტროს სტრუქტურაში შემავალ დაწესებულებებთან, ასევე ეკონომიკის სამინისტროს წიაღის ეროვნულ სააგენტოსთან, წარმომადგენლებთან ქონდა შეხვედრა და გვაქვს გარკვეული შენიშვნები, რომელსაც მოგაწვდით აუცილებლად. თუმცა ერთი მინდა გთხოვოთ, რომ ამ შენიშვნებში ვეცადეთ, რომ მესმის სამინისტროს ქონდა ეს მოთხოვნები, მაგრამ ჩვენ ვეცადეთ პრიორიტეტები უფრო მეტად გამოგვეყო. კერძოდ, არის მიმართულებები, რომელიც საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებასთან არის დაკავშირებული, განსაკუთრებით კლიმატის ცვლილების კუთხით, რომელი GCF-ის პროექტიდან გამომდინარე ძალიან ბევრი თანხები იხარჯება საქართველოსთვის და ჩვენ თან მონაწილეობა თუ არ იქნება შესრულებული, ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდებით ჩვენ პარტნიორებთან და ძალიან გაგვიჭირდება არამხოლოდ ერთი, არამედ ძალიან ბევრი საერთაშორისო ვალდებულების შესრულება და ჩვენი თხოვნაა, რომ ეს გაითვალისწინოთ და ძალიან სერიოზულად მიუდგეთ ამ საკითხს. მეორე, ეს არის დაცული ტერიტორიები. მე სამინისტროს წარმომადგენლებსაც ვუთხარი, წლევანდელი ტურისტული სეზონი იყო ძალიან დატვირთული, ვიცით, და რიგ შემთხვევებში ტურისტული ინფრასტრუქტურა დაცულ ტერიტორიებზე ვერ შეხვდა სათანადო მდგომარეობაში, ანუ იყო იქ სათადარი გონაწილების პრობლემა, ამორტიზაციის საკითხები და იმედი მაქვს, რომ ის თანხები, რაც საკუთარ შემოსავლების გარდა ჭირდება დაცული ტერიტორიების სააგენტოს იმისთვის, რომ მომდენო წელს შეხვდეს წელში გამართული და იქ სადმე შუქი არ ჩაქრეს ან რაღაც პრობლემა არ იყოს, ამ კუთხითაც ექნებათ მათ ფინანსთა სამინისტროს მხარდაჭერა. ასევე წინასაკითხებიდან გამომდინარე, ამ ბიუჯეტის პროექტში ავტომობილებთან დაკავშირებით არ არის საკითხი გათვალისწინებული, იმას გულისხმობ, ვიზუალურ გამონაბოლქვს გულისხმობ და ჩემც როგორც ცნობილია, ეს კორექტირებულ ვერსიაში იქნება გათვალისწინებული და აღარ ჩამოყვები. გვაქვს კიდე ძალიან ბევრი საკითხი, რომელზე ყურადღების გამახვილება აუცილებლად არის საჭირო, თუმცა ეს საერთაშორისო ვალდებულებები ჩვენ უკანა პლანზე არ აფეთქებს, შემთხვევაში არ უნდა გადავდოთ. ასევე ერთი საკითხი, რომელიც მე ადრეც მithkwams, ეს არის წიაღის ეროვნული სააგენტოს შემოსავალი რეგულირების საფასურიდან. როდესაც
reforma, ramodernele țălistic mohta, ți-a serul lui Sagent, am să amistos ca etienne basculis, ramodernele țălistic, ca opamde, ți-a serul lui Sagent, șemul sau lepi, regulile pe sapasuridan, ihopa, se tocat care mă serul Sagent, mai picrobrou, cu ei, sa cumare si drua gasuli, mistui s-o vipicrotrom, iar este unul sagendos, tavisem, sa cutare si nu s-au lebit. Lienat mohmarte, simtru, lien beuri ramact, nadamienet, ca sa controlebele, elementarul, lien beuri ramiac, lien trot, iar este reforma, rugurci, nadait, cosanta, sludes, da, amistui s batongela sacari, da, batongela s-a tutrobrum, da, uite, odsrunu, aimeze, meministrant, condamne, sau pe rogare, muselmul sagentos, irti sprijin, gazlierte, simitiru, sa putere șem sau lebe miros, magam sa bugetul, da, pina servis gareșe, ca ucir de bav, structura smușaba, da, cam glaube, i se cacit heptan, goricari, sclis canonis mireba, sclis monace, bise groveba, da, schoada, schoada, agarcea motului, ram de funcție sa sulebs. Ეს სააგენტო, ასე რომ ესეც იქნება ჩვენ შენიშვნებში ასახული და მაქსიმალურად გთხოვთ, რომ წარმოდგენილ ვერსიაში მესმის რომ გლობალური საკითხები ახლა ვერ გადაწყდება, მაგრამ ამაზე ფიქრი აუცილებლად უნდა დავიწყოთ. Ძალიან დიდი მადლობა. Კიდე კითხვები ხო არ არის დეპუტატების მხრიდან, თუ არა და ბატონ გიორგის ვთხოვ ჩვენ სტუმარს რომ დასვას კითხვა. Oh, გამარჯობა. Მე მაინტერესებს ან ნარჩენებთან დაკავშირებით თბილისზე თუ არის გათვალისწინებული Tanha, am asta nu găsesc revit. Dar ce nevis martu asta, n-am carh nici să studiez cum e ba. Are să cître tu băs. Nu băs. Ti din madloba, pilos carbatul nu mai e cu ins. Şenişte nu vici rău. Congratulări, riscu că bismi credu că aut es momza de boli da nau silibrat canu echilaut na aut. Risi și se zdreblo ba ichne ba olete sus da samit les biuge și do sa bolo valien și escola peri ai sa hostum sa zoga dat informații stuis mi da moga xenotrom sa ciru bebi ar folot care mu sa ramet zoga dat scoada scoa sectore bis mi hed vitrat sa ministru ba argumente reblo dat sar muat gines ma ciuris comitete bis ganhel obzeci cu amaze sa obari არის დაახლოებით 4 მილიარდით უფრო მეტი ვიდრე ეს ბიუჯეტის შემოსავლები გვაძლევს ხარჯების დაფინანსების შესაძლებლობას. Ანუ ნაცვლად 21 მილიარდისა დაახლოებით 25 მილიარდზე უნდა გაიზარდოს ჩვენი ხარჯვითი ნაწილი ყველაფერო დაგმოყოფილდეს, რაც რა თქმა უნდა ყველას გვესმის რომ შეუძლებელი იქნება. Ამიტომ ჩვენ თქვენთან ერთად გავაგრძელებთ მუშაობას იმაზე, რომ მაქსიმალურად შევძლოთ იმ პრიორიტეტული მიმართულებების დაფინანსება, განსაკუთრებით რა თქმა უნდა რაც საერთაშორისო ვალდებულებების ფარგლებში გვაქვს აღებული, იმისათვის რომ საერთაშორისო ვალდებულებებიც ხო საბოლოო ჯამში ქვეყნის როგორც გარემოს დაცვის მიმართულებით, ასევე ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას მათ შორის ხმარდება და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით ეს ვალდებულებები შევასრულოთ. Ამიტომ ნახავთ ჩვენ სამინისტროსთანაც ქონდა რა თქმა უნდა ამ მიმართულებით შეხვედრები მომდევნო კვირაში უკვლავ გვაგრძელდება ჯერ ფინანსთა სამინისტროში, შემდგომ მთავრობის დონეზე, შემდგომ ისევ პარლამენტში გადმოინაცვლებს ეს განხილვები და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში აისახება ბიუჯეტში იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რაც 2023 წელს გვექნება. Რაც შეეხება თბილისის მყარი ნაჩვენების ნაწილს, თბილისის მყარი ნაჩვენები ცალკე არ გამომიყვია, 67 მილიონი რაც ახსენე, ეს არის რაც ინფრასტრუქტურის სამინისტროს ფარგლებშია, თბილისის მყარი ნაჩვენების პროექტის ეს არის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის დაფინანსება 37 მილიონი არის მომდევნო წელს გამოყოფილი, თუმცა აქ ჩვენ საუბრობთ მომდევნო კვირაში მასშტაბის თბილისთან ერთადაც კიდე ერთი განხილვა გვექნება, რომელიც გულისხმობს ახალი ინფრასტრუქტურის კიდევ ინფრასტრუქტურის გამოჯობესებისთვის, მათ შორის როგორც თვითონ ამ მთლიანი მენეჯმენტის მართვისთვის, ასევე გასშემკრების და ათასი ბევრი წვრილი თემა არის, რომელიც საბოლოო ჯამში მნიშვნელოვანია და კიდე დამატებითი რესურსის მოზიდვას საერთაშორისო პარტნიორებიდან, რომ ამ კუთხით თანხების მობილიზება შევძლოთ. ეს რა თქმა უნდა მომდევნო წელს არ აისახება ყველაფერი, იმიტომ რომ გარკვეულ პერიოდი ჭირდება მის ათვისებას, თუმცა მომდევნო წელს შეიძლება ჩვენ რატიფიცირება დაგჭირდეს კიდევ დამატებით ხელშეკრულებების. Მადლობა. Დიდი მადლობა ბატონ გიორგი ამ უწვრალო პასუხებისთვის. ხოლმე დაბრუნდით, საკითხი განხილულია. Და დღის წესრიგით განსაზღვრული ბოლო საკითხი. Ეს არის საკანონმდებლო წინადადება, რომელიც წარმოდგენილია
მოქალაქე ზურაბ მუშკუდიანის მიერ და მომზადებულია მის მიერ საკანონმდებლო წინადადების თავარი მიზანია გარკვეული საკითხების რეგულირება, რომელიც ბრაკონიერობასთან არის დაკავშირებული. Კერძოდ, გამოყოფილია სამი ძირითად მიმართულება: ბაზარზე თევზის წარმომავლობის დოკუმენტის შემოღება, კუსტარული ელექტროშოკური აპარატების დამზადება, ფლობა, რეალიზაცია და აკრძალვა, ასევე სახლართი ბადეების, ანკესე მისაბმელი სახლართი ბადეების ქვეყანაში უკონტროლო შემოტანა და რეალიზაციის აკრძალვა. Ამ მოკლე აღწერიდან, როგორც თქვენთვის არის ცნობილი და წინასწარ გამოგზავნილია, ასე ვთქვათ, გასახილველი საკითხი, ერთ-ერთი მთავარი მიზანია ბაზრის კონტროლი, რომელიც ნამდვილად არის ერთ-ერთი საშუალება იმისა, რომ გაკონტროლდეს ბრაკონიერობა. Თუმცა ასევე გასათვალისწინებელია ის პრაქტიკული საკითხები, რომელსაც აღმასრულებელი პრაქტიკაში აწყდება, როგორც ბაზრის კონტროლის, ასევე ბრაკონიერობის აღმოფხვრასთან დაკავშირებით. Საკითხი გაგზავნილი იქნა გარემოსა და სოფლის მეურნეობის დაცვის სამინისტროში, რომელიც ახორციელებს ზედამხედველობას ბრაკონიერობაზე, სადაც ვიცით, რომ გარკვეული ხარვეზებიც არსებობს, აღსრულების პრობლემებიც არსებობს, მაგრამ ყოველ თუ ვცდილობთ, რომ გარკვეული, როგორც საკანონმდებლო, ასე აღმასრულებელი ახალი მართვის მექანიზმებით გამოვასწოროთ აღნიშნული საკითხები. სამინისტროს გააჩნია საკუთარი პოზიცია შემოთავაზებული პრობლემის გადაჭრის გზებთან დაკავშირებით. Შესაბამისად, დღეს მოგცემ საშუალებას, როგორც ბატონ ზურაბ მუშკუდიანს, ასევე გარემოს და დაცვის სამინისტროს, რომ ძალიან მოკლედ ოღონდ წარმოვადგინოთ თქვენი პოზიცია და შემდეგ სამინისტროს ვთხოვ, რომ გააჟღეროს საკუთარი პოზიცია. გთხოვთ, ბატონ ზურაბ. მოგესალმებით, მე გახლავართ ზურაბ მუშკუდიანი, მოძრაობა ბრაკონიერობის წინააღმდეგ დამფუძნებელი. Ჩვენ წარმოვადგენთ აქტივისტთა ჯგუფს, დღესდღეობით ვაერთიანებთ 12,000-მდე ადამიანს. თავადავარ ჩართული მონიტორინგის, როგორც აღკვეთის, ისე მონიტორინგის პროცესში თანამშრომლობთ ზედამხედველობის დეპარტამენტთანაც. აქ გაიჟღერა რამდენიმე სიტყვაში, სულ რამდენიმე სიტყვით მინდა შევეხოთ, გაიჟღერა დაცული ტერიტორიების შექმნის საკითხმა. მივესალმებით, რა თქმა უნდა, ახალი დაცული ტერიტორიების შექმნას, თუმცა რეალურად ტერიტორიების დაცვა არის მთავარი და არა უბრალო სტატუსის მინიჭება, ვერანაირ შედეგებს ვერ მოგცემს. Ჩვენ აქ წარმოდგენილი გვაქვს სამი საკითხი ამ ეტაპზე, რომელიც აწვდა და არეგულირებს უკანონო თევზჭერა. 40,000-მდე შემთხვევას ვითვლით საქართველოში დღესდღეობით სხვადასხვა სახის უკანონო თევზჭერისას. გამოვლენა ზოგადად არ ცდება 500-600 შემთხვევას წლიურად, რაც არის 1%-იც არ არის დაახლოებით საერთო მასშტაბების. Ჩვენს მიერ შემოთავაზებული სამი საკითხი ახდენს პრევენციას და არა ბრაკონიერობის პრევენციას. ეს პირველი არის ეს თევზის წარმომავლობის დოკუმენტის შემოღება. თევზჭერის ძირითადი მიზეზი, უკანონო თევზჭერის ძირითადი მიზეზი გახლავთ თევზის რეალიზაცია. 400-მდე ორგანიზებული ჯგუფი მუშაობს საქართველოში ყოველდღიურად აღნიშნული თევზის ამოღება რეალიზაციაში, რომელიც ჩართულია. ჩვენ საერთოდ არ ვაკონტროლებთ ბაზარს. ეს თევზი იყიდება ყველა აგრარულ ბაზრობაზე, იყიდება რესტორნებში. ამავდროულად მნიშვნელოვანია საკითხი, რომ საქართველოში მდინარეებზე თევზის რეწვის ლიცენზიები არ გაიცემა, დასაშვებია მხოლოდ სპორტულ სამოყვარულო თევზჭერა და ჩვენ ვაწყდებით ფაქტს, როდესაც სინამდვილეში ხდება თევზის რეწვა მდინარეებიდან, რომელსაც 80% არის თევზის რაოდენობა შემცირებული და საჭიროებს პირიქით ხელშეწყობას. მეორე საკითხი ეხება სახლართი ბადეების გარკვეულ კონტროლს. აღნიშნული სახლართი ბადეების გახლავთ ნეილონის ბადეები, ერთჯერადი გამოყენების, რომლებიც იყიდება ყველა სათევზაო მაღაზიაში, ყველგან აბსოლუტურად ბაზრობებზე. 20,000-მდე მსგავსი შემთხვევა ხდება ამ მსგავსი ბადეების გამოყენების. ჩვენ უშუალო დავართ ამ ბადეების ამოღებაში ჩართული, თუმცა მხოლოდ ამოღება, ვერანაირ შედეგამდე ვერ მივდივართ. ასევე აქ რთული არის ძალიან ბრალის მტკიცება. უშუალოდ ბადის გაბმის პროცესში თუ არ იქნა პირი გადაღებული და დაფიქსირებული, სხვანაირად მას ვერ დაუმტკიცებთ, ვერანაირად, რომ თავად მისი არის ეს ბადე. ამიტომ ჩვენ თვლით, რომ აუცილებელია მაღაზიებიდან ამოვიდეს აღნიშნული, იმიტომ რომ მით უმეტეს, რომ მას არ გააჩნია არანაირი სარეწაო და არანაირი სხვა დანიშნულება, გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ უკანონო თევზჭერი. ჩვენ შეგვიძლია მარტივად განსაზღვროთ, საქართველოში გაიცემა წყალსატევებზე, რა თქმა უნდა, სახლართი ბადი თევზჭერის ლიცენზიების, თუმცა აღნიშნული ბადეები არის აბსოლუტურად სხვა მონაცემების,
ეს არ გახლავთ, თქო, და ერთჯერადი ტიპის ბადეები, ჩვენ შეგვიძლია მარტივად განსაზღვროთ ტექნიკური მახასიათებლები, როგორი ბადეები უნდა იყოს დაშვებული სარეწაო ტიპის ბადეები, რაც ქვე მინდა დავაზუსტო, რომ სარეწაო ტიპის ბადეები ღირს ძალიან ზვირი, დაახლოებით 500-დან 1000 ლარამდე, რასაც უბრალოდ ვერ გამოიყენებენ და უყურადღებოდაც ვერ მიატოვებენ ეს ადამიანები ერთჯერადად თევზის დაჭერისათვის, რაც აგვაცილებს 20,000-მდე შემთხვევას, ამოგვაკლებს წლიურად, რაც 50% არის ბრაკონიერული ფაქტების. მესამე საკითხი და მთავარი ეხება ასევე კუსტარულად დამზადებული ელექტროშოკული აპარატები მოწყობილობების ფლობის დამზადება და რეალიზაციის აკრძალვას დღესდღეობით არცერთი მათგანი არ არის აკრძალული, მაშინ როდესაც ძალიან დიდია მათი გამოყენება. ეს აპარატები წარმოადგენს არა მხოლოდ თევზის, არამედ ზოგადად ცოცხალი ორგანიზმების, წყალსატევში არსებული ცოცხალი ორგანიზმებისთვის მასობრივი განადგურების იარაღს, ამასთანავე სახიფათო ადამიანის სიცოცხლისთვისაც. ჩვენთვის ცნობილია 30-მდე შემთხვევა, როდესაც თავად ბრაკონიერი დაიღუპა აღნიშნული აპარატის გამოყენებისას. აქვე მინდა შევეხო ასევე ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ზედამხედველობის დეპარტამენტის სწრაფი რეაგირების სამსახურთან. ასევე აქ ვაწყდებით ესეთ პრობლემას, როდეს დევნის პროცესში ძალიან ხშირად ხდება აღნიშნული აპარატების გამოყენება ბრაკონიერობის მიერ უშუალოდ ეკიპაჟების მიმართ, რასაც მიყვარდით იმ შედეგამდე, რომ ადამიანის გარემოსდაც ზედამხედველობის დეპარტამენტის ეკიპაჟები უბრალოდ შიში არიან, ძალიან რთულია მონიტორინგი წყალსატევებზე. წარმოიდგინეთ, ხართ სადღაც წრეში, წყალში უბრალოდ არანაირი იარაღი არ აქვთ აღნიშნულ ზედამხედველობის თანამშრომლებს, როდესაც მას, ვისაც უნდა დააკავოთ, აქვს მსგავსი მოწყობილობა, რომელსაც შეუძლია ადგილზე მოკლათ. ჩვენი აზრით ამ სამი საკითხის მიღება 60-დან 70%-მდე თავისთავად შეამცირებს ბრაკონიერობას. გარდა ამისა, ბრალის კიცების პროცედურებს მნიშვნელოვნად გააადიოლებს, რაც დადებითად იმოქმედებს საქართველოს ბიომრავალფეროვნების შენარჩუნებას საქართველოში. თუ გაქვთ რაიმე შენიშვნა, შემიძლია. ანუ დიდი მადლობა ბატონ ზურა, პირველ რიგში აქ ჩვენ გვაქვს ერთი შენიშვნა, რომ ანუ ფორმა კანონპროექტის წაკამდოცებას არ აქვს, იმიტომ რომ კანონპროექტი არ არის მარტო ის, რაც ფურცელზე არის, იმის უკან კანონპროექტის აღსრულებისთვის ძალიან ბევრი საკითხი არის განსახილველი, იმიტომ რომ ეს ბაზის კონტროლი მხოლოდ სამინისტროს თემა არ არის, ასე ვთქვათ, გარემოსდაცვის სამინისტროს გულისხმობ. სანამდე ანუ კომიტეტის პოზიციაზე გადავიდოდით, მინდა რომ ვთხოვო გარემოსდაცვის სამინისტროს, რომელიც სულისკვეთებას ეთანხმება აღნიშნული კანონპროექტისას ერთმნიშვნელოვნად და საკანონმდებლო დონეზე, როგორც აკრძალვების კუთხით, გამოყენების აკრძალვების კუთხით, ასევე დანაშაულის იარაღის ჩამორთვევის თვალსაზრისით, გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ ხვდებით, რომ კიდე არის პრობლემები და საჭიროა ბაზრის კონტროლიც. ამიტომ ვთხოვ, რომ სამინისტროს წარმომადგენლებმა წარმოადგინონ საკუთარი პოზიცია და შემდეგ გადავიდეთ დასკვნით ნაწილზე. ჩვენ გავეცანთ გადმოგზავნილ საკანონმდებლო ინიციატივას, მხარს უჭერთ და ვიზიარებთ როგორც პრობლემატიკას და მის აქტუალურობას, ისე საჭიროებას, რომ გაძლიერდეს კონტროლი. როგორც ქაბოტმა მაიამ აღნიშნა, აქ ჩვენ არა გვაქვს კონკრეტული კანონპროექტში ცვლილებები ან საკანონმდებლო ნორმები ჩამოყალიბებული, თუმცა კოლეგები გარემოსდაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტიდან იტყვიან, რომ უკვე მოხდა გარკვეული სამუშაოები, ჩატარდა დეპარტამენტის მხრიდან იმისთვის, რომ გარკვეული საკანონმდებლო წინადადება ჩამოყალიბდეს. ამასთან დაკავშირებით სამინისტრო თავის მხრივ მზადაა, რომ ჩაერთოს ამ პროცესში აქტიურად თქვენთან თანამონაწილეობით, გარემოსდაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტთან ერთად, იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეს საცანდო საკანონმდებლო ინიციატივა. ერთი საკითხი, რაც ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს და ზედამხედველობის დეპარტამენტსაც მოეხსენება და აქ ყოფ საზოგადოებას და წინამომხსენებლის დროსაც ითქვა კომიტეტის მხრიდან, რომ მნიშვნელოვანი არის ამ საკანონმდებლო ინიციატივასთან ერთად, რომელიც შემდგომში უნდა შეეხიროს აი ამ კანონახსრულების პროცესს და გააქტიურდეს, გაძლიერდეს კანონსახსრულება დამატებითი კადრების, კვალიფიციური კადრების, ეს მრავალჯერ ხსანახსენები და შესაბამისი საბიუჯეტო ასიგნებების გამოყოფა. ანუ ამ კანონპროექტში ცვლილებებს ან ახალი
raime inițiativă să armătgenă, stanul de ahle sau țileblat, și am dugom și inițiatorii stui să-ți rom, i-ostrom, țlobili rom, am pina se biscareșe, vermohteba și satana dot, și am dugom im norme bis, am ușaiba. Care muzea ce dăm hădălu peste departamentul Stuhov, am să achit să. Tu și el va căuta mai madloba, ne va da stură pro namdu, ce am să achit când dacă avșeviu, ce am să achit că a fost problematului, periodul atma ahtent, ma ce ori se inițire, va scam ca trebuie baze, ahsrule pe sine atât și ce am cu acus a situat carcoului mosa zreba, da concepția, da mușa buli a mărtule, bitru gurunda mohtes, ma ce ori se igive tev sa ce ori sa șoale, bebis registrația, roesi host, registrire buli, da ucreba, ma control, bebis conde, sa mișe sa hep informația, da ce am tavazut, princip și sa inițiatul, ce cupsro, ce am tane ერთად გაიაროს და ჩვენ ჩავერთობით ამ პროცესში და ერთობლივად გავიაროთ და შევაჯეროთ ეს წინადებები და ამავდროულად ასევე დავფიქსებ რომ ბაზრის კონტროლი როგორც თქვენ ბრძანეთ არ არის ზედამხედველობის დეპარტამენტის კომპეტენცია და აქედან გამომდინარე საჭირო იქნება დამატებით იმ უწყების ჩართვა რომელიც ახდენს ბაზარზე ზედამხედველობას აქედან გამომდინარე საკმაოდ კომპლექსური რთული თუმცა აუცილებლად გასაჭირო საკითხია მადლობა ძალიან დიდი მადლობა Mașin, modit este și eu tânxudet rom. Erti tot îți ușeleva. Ei ce n-a cu sau retro ați pina să vii ari să ciro. Bat o zoro. Rodest gomte stăj domar sau. Pavadi. Ho, anu, ikne brasu am bav. Da microfon gamur tot rotore smaur. Rodesat sac am de blut, ei anda de ba, ikne ba, anu este nici anso, utaga de exces ganonat. Canoni არ არის მხოლოდ მუხლები, ან მუხლებში ცრულებები, ან პრიმა მუხლები. Იმის უკან დგას მთელი აღსრულების მანქანა. Აქ თანხმდებით ყველანი თქვენთან ერთად, რომ გასაკეთებელია რაღაც და მათ შორის ბაზრის კონტროლი, მათ შორის რეგისტრაციის ნაწილი, რომ უფრო ეფექტიანები ვიყოთ ბრაკონიერებასთან ბრძოლის მიმართ. Შესაბამისად მე ვფიქრობ და ალბათ კომიტეტის წევრებიც ამეთანხმებიან, რომ ჩვენ რომ საკანონმდებლო ინიციატივის ფორმა მივცეთ ამ კანონ პროექტს, ამ საკანონმდებლო წინადადებას, რომელსაც პროექტის სახე არ აქვს, რა თქვენ წარმოადგენთ, ამისთვის არის საჭირო ერთობლივი მუშაობა კომიტეტის, თქვენი საინიციატივო ჯგუფის, გარემოს და სოფსმენობის და სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს, რომლის ჩართვა არის აუცილებელი. სხვანაირად ჩვენ კანონს ვერ აღვასრულებთ და ვერც მივიღებთ შესაბამისად. ამიტომ მე გთავაზობთ, რომ ჩვენ კომიტეტი წლის ბოლოს, ასე ვთქვათ, მოვიკითხავთ ან შესაბამის შეხვედრას აპარატს თხოვრო ჩავნიშნოთ დეკემბერში, ჩვენ სადაც 15 დეკემბრისთვის შეხვედრა გავაკეთოთ იგივე შემადგენლობით ამ ღრუშულ საკითხთან დაკავშირებით. Manamde imediat თქვენ ბატონ კალოცაკარი, ბატონ ლევანიც, ჯღარკავაც ხელმძღვანელი და ქალბატონი მთავარი ინსპექტორი იმუშავებთ ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის ფინანსთა სამინისტროსთან და იმედი მაქვს, რომ ჩვენ საგაზაფხულო სესიაზე შევძლებთ, რომ აღნიშნული საკანონმდებლო პროექტი პარლამენტში განვიხილოთ. Თუ რა ფორმას მიიღებს საბოლოო ჯამში, ამას აჩვენებს უბრალოდ თქვენი ერთობლივი მუშაობა. Გთხოვთ ბატონ ზურაბ დასხუნ სიტყვა და უნდა დავასრულოთ კომიტეტი. Ამ გასაგებია ყველაფერი, მე უბრალოდ ვერ გავიგე, რაზე კონდა მინიშნება წეხან რაღაც დამატებითი ფინანსები არის საჭირო ამ ყველაფრისთვის, ფინანსები ასევე გამოთქმული იყო აქ მოახსენეს რომ გარკვეული ნაბიჯები არის გადადგმული, მე კარგად ვარ გაცნობილი, მესმის რომ გარკვეული ნაბიჯები გადადგმულია, 103 ეკიპაჟი გახდა ეკიპაჟები და გვემატა, ასევე კანონმდებლობაც ინიცირებულია სამინისტროს მხრიდან, თუმცა ეკიპაჟების რაოდენობის ზრდა საქართველოს გეოგრაფიული თავისებურებებიდან გამომდინარე, მხოლოდ ეკიპაჟების რაოდენობის გზა ვერანაირ ეფექტურ შედეგამდე ვერ მოგვიდანს. Იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს შეახლავთ 26000 და პატარა მდინარე 870 წყალსატევი ტბა, მისი მონიტორინგი დაკავშირებულია სრული მონიტორინგი იმდენად დიდ ხარჯებთან, მე ვფიქრობ, რომ უფრო ხარჯ დეფექტური იქნება მსგავსი აგზავნების შემოღება, რაც ჩვენ გავაჟღებთ. Დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, შევჯერდეთ რომ დავიწყოთ მუშაობა, თუმცა მენდეთ რომ ფინანსები ნამდვილად არის საჭირო, თუნდაც რეგისტრაციის პროცესის დასაწყებად. Ანუ
თქვენ პრობლემასთან ძალიან ახლოს ხართ, კარგად იცნობთ ამ პრობლემას, წინ გადმული ნაბიჯები ძალიან ბევრია კოდექსში ცვლილებების კუთხით, ბოლო წლების განმავლობაში ახლაც აქ სამინისტროს დაინიცირებული ახალი ინიციატივა კიდე და მიმდინარეობს ასევე მუშაობა ეკიპაჟების გასა და ნამდვილად ჭირდება, რომ ზედამხედველობის დეპარტამენტს დაემატოს თანამშრომლები ამ კუთხით, იგივე იმ შენიშვნებში, რომელიც წინასაკითხის განხილვისას ვისაუბრეთ, იქაც არის ეს შენიშვნები. ასე რომ დიდი მადლობა ამ საკანონმდებლო წინადადებისთვის და მას, რომ ის ფორმა მიეცესო ჩვენ გავაგრძელოთ მუშაობა, აუცილებელია თქვენი ერთობლივი მუშაობა და ჩვენ დეკემბერში მოგიწევთ განხილვისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ახლა კომიტეტის წევრებს მინდა ვთხოვო, რომ გადავიდეთ კენჭისყრის პროცედურებზე, თუ შენიშვნა არა გაქვთ, რაიმე შენიშვნა არა გაქვთ. პირველი საკითხი, ეს არის სივრცითი მოწყობის კოდექსი, ცვლილებები, რომელსაც ქაბოტონმა ნინო ენუქიძემ წარმოადგინა. გთხოვთ უყაროთ კენჭი. მეორე საკითხი, ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტის კოდექსის პროექტი. გთხოვთ უყაროთ საკითხს კენჭი ჩვენ წარდგენილი შენიშვნების გათვალისწინებით. დიდი მადლობა. მესამე საკითხი არის რიგი დეპუტატების მიერ წარმოდგენილი ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართლებრივ კოდექსში ტექსპექტირებასთან დაკავშირებით. გთხოვთ, რომ უყაროთ კენჭი. მადლობა. შემდგომი საკითხი არის გამოზალურ გამონაბოლქთან დაკავშირებით, რომელიც ბატონმა გიორგი ჯაფარიძემ წარმოადგინა, რომელიც სულისკვეთებას აბსოლუტურად ვეთანხმებით, მაგრამ სამწუხაროდ მხარს ვერ დაუჭერთ აღნიშნულ პროექტს, მაგრამ ეს ყოველთვის ტექნიკური ნაწილია კონცეფციის დონეზე და სულისკვეთების დონეზე, იმედი მაქვს, რომ საკანონმდებლო პროექტი ჩვენ გვექნება ძალიან მალე. გთხოვთ, ვინ უჭერს ან ვინ არ უჭერს აღნიშნულ საკანონმდებლო ინიციატივას ხარს? შემდგომი საკითხი არის კვერეთის სახელმწიფო შექმნისა და მარშრუტის შესახებ მესამე მოსმენით კანონპროექტი. გთხოვთ, მხარი დაუჭიროთ აღნიშნულ პროექტს. შემდგომი საკითხი არის ტანასა და თეძამესაცული ტერიტორიების მართვის შესახებ კანონპროექტი, სადაც კომიტეტს გააჩნია შენიშვნები. გთხოვთ, კენჭი უყაროთ. შემდგომი საკითხი ნუგზარ ზაზანაშვილის სახელობის სამუხის მრავალმხრივი გამოყენების ტერიტორიის შექმნისა და მართვის შესახებ კანონპროექტი. გთხოვთ მხარდაჭერას. შემდგომი საკითხი პირველი მოსმენით რაჭის დაცული ტერიტორიების შექმნისა და მართვის შესახებ კანონპროექტი. ვინ უჭერს სხვა აღნიშნულ პროექტს? და ბოლო საკითხი, რომელიც ბატონმა ზურა ბუშკუდიანმა საკანონმდებლო წინადადების სახით წარმოადგინა, ქვეყანაში ბრაკონიერული ფაქტების აღკვეთა და ბიომრავალფეროვნების შენარჩუნებასთან დაკავშირებით, რომელზეც კომიტეტს, ასე ვთქვათ, უარყოფითი დასკვნა აქვს მომზადებული, თუმცა იმ პირობით, რომ სულისკვეთებას ვეთანხმებით და ჩვენ ვიხილავთ სამართლებრივი ფორმით წარმოდგენილ კანონპროექტს განსახილველად. ვინ უჭერს აღნიშნულ გადაწყვეტილებას ხარს? ძალიან დიდი მადლობა დამსწრე სტუმრებს, სამინისტროს წარმომადგენლებს, კომიტეტის წევრებს. ამით კომიტეტის თემა დასრულებულია.